მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყოლებას შეგვენით რაგბის მოყოლებისთვის. დღეს გვეყოლება სტუმარი, პირველად შუც გააცემაში, რაგბის კომენტატორი, რაგბი ტივის კომენტატორი, ასევე რაგბის ჟურნალისტი, საბა ჟორიკაშვილი. გამარჯობა საბა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ასევე მოკეთო, ამ შაბათს კი არ უთამაშია საქართველოს ნაკრებს, ამიტომ დღევანდელ გაცემაში თემა იქნება 6-იერი საქართველოს ჩემპიონატის პრინციპში ბოლოს წინა ტური იყო უკვე რეგულარული სეზონის, ამას გავარჩევთ ზოგადად, როგორც ჩაიარა რეგულარულმა სეზონმა და ასევე შევეხებით ჩვენს 7 კაცა ნაკრებსაც, რომელმაც სითამაშია ჩელენჯერის სერია ურუგვაიში. ხო, ნუ ეს თქვა მსგავსი სტილის სტუმარი არ ყოლია, თორე ყავდა მან და თქვა კელასონია და ამ შემდეგ. მაგრამ ესე თქვა აი მოწეული სტუმარი თან წამყვანი, ესეთი პირველია რა, თან ნუ ჟორას არის და ჟორჟიკა მოუყვანეს. და ვინც არიცით, ვიტყვით რომ არის რაგბი ტივის კომენტატორი, პირველი არხის ჟურნალისტი და ზოგადად რაგბში საკმაოდ კარგად გარკვეული ადამიანი, რომელიც რაგბისთვის ბევრს აკეთებს და რაგბის გასაშუქებლად და ძალიან ბევრს აკეთებს და ფიქრობთ მისი მოსაზრებები საინტერესო იქნება თქვენთვის. ესეთ წარდგენასაც არ ველოდი. დიდი პატივია. ხო, ნუ დავიწყოთ 6-იერით ალბათ. სერგოს არ უხარია ხოლმე 6-ზე დიდად საუბარი, მაგრამ კომენტატორი იყო და წაიყვანა იტალია-შოტლანდიის თამაში და იქვე ეტყობოდა რამდენად მოეწონა ეგ თამაში და ემოციები. ამიტომ ამ თამაში დავიწყოთ, სადაც იტალიამ ბევრისთვის ალბათ გასაკვირად მოიგო 31-29 და საბოლოო ჯამში ძალიან კარგი თამაში გამოვიდა. იმაზე კარგი გამოვიდა ალბათ ვიდრე პირადად მე ველოდი. ორმხრივი შეტევებით, კარგი ლელოებით და ძალიან დაძაბული და იმის ეს აღნიშნვა მინდა, რომ ალბათ აქრო იყო იტალია ჩამოსული ფედერაციის პრეზიდენტი, ჩვენი თამადა რო ნახა ლევან ჯობოა, იმას მას გადაიღეს, იმიტომ რომ შტელი თამაში იტალია იტალიას გაიყვირო და ვიღაცა იქ და რატო შედეგი რა დებს რა. ეგ მე შევამჩნიე, მეც ანალოგიური შეგრძნება მქონდა მეც, რომ რაღაცა მუხტი შექონდათ. გასაღები უპო ეს მე მგონი. ხო, ნუ პირველ რიგში ალბათ ძალიან საინტერესო თამაში გამოვიდა ყველასთვის. იტალია ამისთვის ემზადებოდა ძალიან დიდი ხანი. წინა წლის იგივე თამაში რო გავიხსენოთ, იქაც ბოლო წამებამდე იყო 19-14 თუ არ ვცდები და ნუ ბოლოს იქ იფრინა, მაშინ არ იდგა ფინრასელიაცე და იდგა კინკორნი. კინკორნმა მე მგონი 3 ლელო დადო საერთოდ იმ თამაში და რომ არა კინკორნის ექსასწაული, იტალია იქაც ძალიან ახლოს იყო. მაგრამ ახალი მწვრთნელი პირველ რიგში ალბათ რაც ამ გუნდს ეთყობა არის რომ გადავახა ეს მენტალური პროცესი. თაობათაც სხვა გაიარა, მენტალური პროცესი გადალახა, რომ აღარ არის დამარცხებულის მენტალიტეტით და თამაშზე აღარ გადის, რომ აი მე უნდა წავაგო რა. აქამდე თუ გადიოდა იტალია, გადიოდა ეგრე, რომ უკვე წაგებული ქონდა რა სასტუენამდე. ხო, მაგის ნიშნები არის ხა, საბოლოოდ რამდენად დაგეთანხმები არ ვიცი, მაგრამ აი ბოლო ორი თამაში კარგი ითამაშეს ნამდვილად და ინგლისთანაც 4 თამაშიდან 3 ეგეთი მენტალიტეტით გავიდნენ. აი მაგაზე ხა უელსთან დავაკვირდები კიდე, მანდაც თუ ესეთი კარგი თამაში ითამაშეს, უკვე ნუ უკვე 100% დაგეთახმები, უბრალოდ მე ის მაგმაინ ჩარჩენილი რა ქვია ზელანდიასთან რო წააგეს სოფლიოზე 93-ით რაღაცას ზედა სერგო რო ვიყავით ლაივში. ეგ კატასტროფა იყო იტალიური რაგბისთვის კი არა, ზოგადად რაგბისთვის, როცა ამ დონის გუნდი მაგან გარიში დაგებს. მაგრამ მართალი ხარ, აქ უნდა დაგეთანხმო, რომ აი აქ ყველაზე გადამწყვეტ თამაში შოტლანდიას უგებენ და ალბათ მაგიტო აღნიშნე რა, რომ ალბათ რაღაც მენტალურად შოტლანდიასთან უფრო გადალახული აქვთ ეს მომენტი. წინა თამაშიც იქაც დააკლდათ და უფრო ეს სარაგბო გაბრაზებით გამოვიდნენ აქაც რა. ეხლა ეს მოიგეს და დარჩათ ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი ხნის მერე გადააგდებენ ამ კოს. ალბათ ნახოთ რა. კი, დიდი შანსია რომ კოზი გადააგდონ, ან ბოლო ადგილი აიცილონ. ნუ 4 ქულა სხვაობა იქ თუნდაც რა ვიცი, იმითაც ოცა, ანუ აქ სხვაობა წვითავს ქულების 6-ზე, ანუ უარსმა რომ მოუგოს და რომ დაეციოს, შემოჩენ საკმაოდ დიდი მოთ ქულები ბონუსი უნდა მოუგოს. ბა ბა 15 ქულით რაც უნდა მოუგოს ბონუსის გარეშეც. ბონუსი თუ მოუგო თავისთავად გაასწრებენ, მაგრამ ბონუსის შეც რომ მოუგო სხვა 15 ქულა ჭირდება უას რომ გადაასწროს და მაგრამ მაგაში არა საქმე, ანუ იტალია ის თქონა ძალიან კარგი შემტევი გუნდია რა ეს ახლა წინა წები, ანუ კი ბატონო ყველა აქებსო კესადა რაღაცა, მაგრამ მე რაღაც მასტიღაცები ზოგადად ამწავს რომ რაღაცა შეწელი მოვიდეს და სამთამაში რაღაც რადიკალური ცვლილება შეიტანოს რა და ამ იტალიის ნაკრების შექმნაში ძალიან დიდი ცვლილი აქვს და პრინციპში ხა ხაზით ეს იგივეს თამაშობენ რა, ანუ კინან კრაულის მაგას შექმნა ის ბენტონი რომელიც ერთხელ URC-ში ნახევარფინალში გავიდა, მე ეს წლები ანუ იყო ხო რაც თუნდაც უელში მოიგეს შაშა წინაი
პირველად მოაგებია დიდი პაუზის შემდეგ და ახალგაზრდა გუნდია ძალიან ბევრი ახალგაზრდა ბიჭია და ეს ბიჭები გაიზარდა თუ საკესა და რა თქმა უნდა მაგალი დონეცნელია ძალიან ყოველკვირის გარეშე მაგრამ მაინც კონკრეტულად ეს წამოსვლა უკავშირდება ჩემს მეთაურს ისინი გაიზარდნენ ეს ბიჭები ტექნიკურად ისედაც ძალიან კარგად იყვნენ და ასე ვთქვათ პლუს რაღაც მომენტში წავიდათ რა ანუ დაემთხვა იქ საფრანგეთში კარად გამოვიდა იქ საფრანგეთში კრიზისი ქონდა ამაში რაც შეთქვით ლუკა დაგეხთ ახმე იმაში რომ ეს თამაში მოიგეს უფრო როგორ გითხრა იცი აი როგორც ჩვენ ბათუმში მოუკეთ იტალიას ხო აი რომ მე მიმაჩნე რომ ბათუმში იტალიას რომ მოუკეთ ჩვენ 50% იყო იმ გარემოს გასაგულებელი იმიტომ რომ შემატკივარი ჯობავას საქართველოს იყო მომართული ამაზე რომ მოგვეგო რა ეს ოცნება იყო და წეში ის იყო საქართველოს დღე რა იქ რაც არ უნდა მომხდარიყო რაღაც ეგეთის დაბეჭდილება დამრჩა რომ ყველა ვარიანტი იგებდი რა იმდენად დიდი მოხდი წამოვიდა ხო ბათუმში იგრძნობოდა მთლიანად ზუსტად ეგრე იყო აი ქალაქში რომ იგრძნობა რაგბის თამაში ეგრე იყო ზუსტად ბათუმი ანუ ყველა ჩასულები ვიყავით რომ გახვიდოდი წინა დღეს უკვე იგრძნობოდა ქალაქში რაგბი რო იყო და ეს ახლა საქართველოში არ ხდება რა ანუ თამაშის დღეს სტადიონთან შეიძლება იგრძნო რო რაგბია მაგრამ წინა დღეს ქალაქში ვერ გიგრძნობ ჯიხურთან რიგში ან გადამყიდველებთან ისე ვერ გიგრძნობ ხოლმე და ეგ იყო ხო აქაც იგივე იყო ანუ 80000 სტადიონი ბოლომდე გადაჭედილი იყო იტალიის პრემიერ მინისტრი მივიდა იქ მართლა პიროვდნენ ჩარტო პროტოკოლთნიო სიმღერები და რა ხო ფანტაზიაში რისკო მინდა იცი ანუ ეს თამაში აშკარად როგორც თამაში წინა თამაში შოტლანდია აშკარად ჯობდა უკეთესი გუნდი იყო მე მაგას ვაკვირდებოდი და ვფიქრობდი ზოგადად ვცდილობ ხოლმე რომ აი ის დავინახო სად მოიგო გუნდმა თამაში რითი მოიგო იქ ინგლისმა მაგალითად ცოტა რო გადავახტე ჩემი აზრით თუ რაკით და სტრაფი გადაწყობით მოუგო ირლანდიას რაც კიდე ერთი სენსაცია იყო მინი ამ ინგლისისგან ამ ირლანდიის დამარცხება აქ იტალიამ მოიგო ალბათ აი ამ მენტალობით და ისიცოდნენ ზუსტად ამ დაგროვილი გამოცდილებით რომ შოტლანდია ვერ თამაშობს ერთნაირად ორ ტაიმს შოტლანდია ერთ ტაიმს თამაშობს შეიძლება ახალ ზელანდიას მოუგოს პრაიმ ახალ ზელანდიას მაგრამ მეორე ტაიმში აქვს ჩავარდნა და თუ იმ ჩავარდნაში დაიჭირე მაშინ შოტლანდიას მოუგებ რა რაც ჩვენ არ გამოგვივიდა არ გამოსდის ბევრ გუნდს არ გამოუვიდა 6-0-ზეც ბევრ გუნდს და ჩვენ არ გამოგვივა იმიტომ რომ ჩვენი შეტევით პოტენციალი მეორე ნაკლებია იტალიის შეტევაზე და ხა ისმასო ჩავარდნა შოტლანდიას შენ თუ შეტევაში არ შეგილია არაფერი ვერ იმასთან თორე ეგ როგორ შეგულო ჩვენ შეტევა იტალიასავით არის შანსი შოტლანდიასთან როგორც შოტლანდია ისეთი გუნდია მართლა რომ შეიძლება მაგარ გუნდს მოუგოს მაგრამ შეიძლება წააგოს თუნდაც იტალიასთან მარტო შოტლანდია შეუძლია ჩემი აზრით ეგ რო აი ეგ ერთი თამაში მოუგოს არ ვიცი საფრანგეთის ჩემპიონ სამხრეთ აფრიკას ტოპ გუნდს ტოპ ფორმაში და მეორე თამაში წააგოს საქართველოსთან ან შოტლანდიას აქ ცოტა ის არის რა ქვია არასტაბილური გუნდია და ხასიათის ყველაზე მაგრად სადაც დაიჭირეს მეორე ტაიმში ანუ ჯერ პირველ ტაიმში ძალიან მაგრად გაყვა იტალია რო ორი ლელო გაუშვა და 10-22 იყო და მაქენა შემოუტრიალა თამაში ხო მაქამდე სანამ მივიდოდნენ ორი ლელო გაშვებული ქონდა ერთი ჯარი 12-18-0 სამი ჯარი მაგაიტანა მერე ორი ლელო გაუშვეს და მალევე ძალიან მიაწიეს უკვე ბრექსისის ეფექტური ლელო თან მაგასაც რო გადაკიდა ძალიან კი მაგასაც მნიშვნელობა აქვს როგორ ლელოსდებ რა ჩემი აზრით ეგეთი ლელო სხვა შორის დაუდეს ორი ფეხით შეცურებული და ფეხი დარტყმული ზუსტად პირველი ხაზის უკან სადაც 15 ნომერი არის ხოლმე ეგ შესწავლილი და დამუშავებული იყო მგონი წინა თამაშზეც იქ ალანმა დადო ზუსტად ეგრე შეცურებული ოღონდ მარცხენა ფრთაზე რა იქაც მეორე ტაიმში გამოვიდნენ პირველი ლელო გაუუქმდა შოტლანდიას და გაუუქმდა ისევ თავისი შეცდომის გამო რომ სკუმანმა იქ აი სრული ხო სრული უაზრობა გააკეთა ამ დროს ძალიან მაგარი ლელო დაიდო და წამოიღეს და ორი წუთიც არ იყო გასული რომ ლელო დაუდეს ხო თან დებიუტანტმა დადო რაღაცა კარგი ლელო დაუდეს და მუხტი მაქედან რომ დაიჭერს მაქედან გაქრა შოტლანდია ხო და არა და დასაწყისი შოტლანდიას ჰქონდა იდეალური იმიტომ რომ ყველა კონტაქტი გებდნენ ყველა ბურთი წაიღეს აი მეთქი ვსო გადაუარეს და თან ეტყობოდა თუ რა ბონუსით მოგება უნდათ და სამი ლელო ძალიან მარტივად დადეს განსაკუთრებით ორი სრული დომინაცია ჰქონდათ და აქედან შემოტრიალდა მერე იტალია რა როგორც ვთქვიდა აქ იყო ძალიან სასაცილო მომენტი ერთი რომ პირველი დარტყმა გავრბისის ისევ ჩამოვარდა ესეთ კომენტარი თვითონ უკან რომ მომისა ისინის რაღაცა წევლა ამჯერად გაიტანა წინ რომ გააცილა მეორე ტაიმის გარდასახვა წინ გადიოდნენ და აცილა რა ვიცი თან მოუგო იტალიამ რომელსაც აკლდა ალბათ ბოლო წლების ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე თუ საუკეთესო არა ალანი ხო ალანი თავარი დამრტყმელი გამოცდილი გარბისის ეგ აკლია ჯერ მაინც ჩემი აზრით აი ეგ გამოცდილება რომელიც მაგ ნერვიულობას და წნეხს მოუხსნის ალანს უკვე გადალახული აქვს ეგ ყველაფერი
კი და კიდე რა იყო იცი რომ სკოტებმა აურიეს თვითონ რა ჯარიმები აიკიდეს ბევრი რამდენიმე უაზრო ჯარიმა აიკიდეს და რაღაცა დისციპლინობა დაეწყო სხვა შორის ნაჩქარები პასები რაღაც დავარნებიც ჰქონდათ რაც ინგლისთან მაგალითად არ ემართებათ ბოლო 10 წელია მგონი რა რაღაც მე მგონია რომ კომპლექსი თვითონ შოტლანდიასაც აქვს იტალიასთან გაჩენილი ბოლო პერიოდში მაგრად ეთამაშება და ჩაწერამდე ვახსენეთ ისიც რომ ამ მაგარ შეტევას და უმატეს ძალიან მაგარი და 27 ბოჭა ქონდა თუ არ ვცდები ლამაროს და ანუ დაცვა თან ფრანგეთანც კაი იყო, ანუ მეორე თამაშია ზედიზეთ კაი დაცვა არის. კი, ყველა ბურთზე ცდილობენ რომ შეაწუხონ, რაკს მარტივად აღარ ატანენ და აი უკვე წავიდა იტალია იქითკენ, მაგიტო მგონია რომ წავიდა. რესურსი რა თქმა უნდა რამდენად ეყოფათ ეს სხვა საქმე არის, მაგრამ უკვე წავიდა იტალია იქითკენ რომ აი ეს რასაც ჩვენ ვითხოვთ რომ მაგალი დონის ტესტები მაგათში აისახა. და კიდე ერთი ხო თან URC აქვს და ბენეტონი ყავთ რომელიც ფრთგუნის ყველაფერს და კაი ხანისი უნდა წასულიყო ჩემი აზრით. ეხლა ნახოთ რა მაინც იტალიაზე ეს რაღაცა პატარა მინიშნებები იყო ხოლმე, მაგრამ ნუ მერე საბოლოო ჯამში სულ ხო, მაგრამ ერთი სხვაობა რა შეიძლება იცი, ყავდა თუნდაც ახლა მაგათ უკეთესი გუნდი ცხავდათ აი 2012 წელს, აი როცა პიკში იყვენ პარიზში, მაგრამ ის არ იყო ეგეთი ახალგაზრდა გუნდი, ეს არის ძალიან ახალგაზრდა გუნდი და პლუს ბენეტონი არის, ძალიან უკვე ძალიან სტაბილურად ყალიბდება, აი როგორ იცი, უკვე ის ერთხელ კი გავიდნენ ნახევარფინალში, მაგრამ მერე კი არ ჩამოვარდნენ, ანუ ის საშუალო დონე ეხაც პირველ სამეულში არიან, ხო? ანუ უკვე დონე უჭირავთ, რა ესე თქვა, ეს განსხვავებს ციანაც ცისკა რა ანუ გავიმეორე სულ აი 24 23 25 ბიჭები არიან მასიური მენონჩელო ზედიზედ მეორედ უკვე ტურის საუკეთესოებში სახელდება ჩემი აზრით ცოტა გადაჭარბებული არის შეხედულება კაპუცოზე. აი, მაგის თქმა მინდა ზუსტად რა. იტალიას ჩემი აზრით ძალიან კაი მორაგბეები იყო, თქვა თუნდაც ლამარო. და ანუ ხასში ეს ლიმონჩელო ბრექსიტს კაია, ფლანგზე იოანე ძალიან კაია. გარბისიც მომწონს სხვათა შორის. ცხანუმრების კაი იყავთ, აქეთ ეხა ლაინა დაიმატეს. ანუ ხასში ყველა კაი არის, კაპუცოს ყველა ჯობია მგონი რა. ჩემთვის პროსეს კაპუცო არის რაღაცა გადაპიარებული მოთავე. რაღაც პროექტივით იყო რა აი მოსთან აი ააგდეს და ყველგან 15 ელში შეყავთ თორე. ანუ რა ვერთ 6-7 მორაგბე ყავს მინიმუმ მოკეთესი ვიდრე კაპუცო არის დასაწყის ხოლმე. შეიძლება ხდება ძირითადად ეხა მოხდობა თორე. ხო, ისაც ის რომ ალანი რო ყოფილიყო ან მოხდებოდა ან ვერა რა დააყენებდნენ 15-ზე და ლაინაზე მინდა საუბარი დებიუტი ქონდა. ეს არის მაიკ ლაინაშვილი, რომელიც არის ლეგენდარული ავსტრალიერი 10 ნომერი, გეზავი 900-ზე მეტი ქულა აქვს სატესტო რაგბიში და ჩემპიონიც არის განხთალია. სოფლიო ჩემპიონი ავსტრალიის შემოგელობაში და მისი შვილია. თვითონ ლაინა თამაშობდა ბენეტონში და იქ დაიბადა ამათ სასიხარულოდ. აი იტალიელი ცოლი ყავს. ხო იტალიელი ცოლი ყავს და თან იქ დაიბადა თვითონ რა და ამის არ მიეცა ნაკლებად მიეცა იქ საშუალება. გვარიც გაგზელა. ხო ბრიტანეთში თან ბრიტანეთში შეეძლო თამაში. ავსტრალიაში შეეძლო. ავსტრალიაში და ინგლისში შეეძლო და იტალიაში და ერთი იტალია და აი შეცოდა ესე ნათქომია. ხო ალბათ პრომ მოუწია. ხო მაგრამ სუდროს არ მოვიდა იტალიაში. ხო ალბათ მოვიდა ეგეც ისა ხო. კი და თან ის არის რა ქვია გადაობა იყო რომ მამამისი ესწრებოდა ამის თამაშს და წინა დღეს ორი დღით ადრე უпроსორე და რეცმა დაამარცხა ჩიფსი, ანუ ეგეც რაღაცა ისეთი სიურპრიზი იყო და მან 10 ნომერზე თამაშობდა მისი ძმა, რომელიც შეიძლება ავსტრალიის ნაკრებში მოხდეს რა და მასაც ეკუთვნის სხვა შორის იტალიის ნაკრები, ხა იმას დაემატებენ თუ არა, არ ვიცი. ხო და რამდენად წამოვა ის და ვისაც ახალ ავსტრალიის პერსპექტივა ექნება? ის ალბათ ავსტრალიაში მიდის. თვითონ ეს ლაინა უფრო კლასიკური ინგლისელი ფთა არის, სუფთა. ინგლისელს ხო ეგეთი ძალიან ბევრთება. იცი და ჩემპიონატებს ინგლისის. აი რა ვიცი ნორსეპტონში აი ეგეთი ტიპები. კარგი მოთამაშე ფრო ჭყიანი რაღაცა, თავის ხის ხატს ხატია. ეგეთ ჯობია კაპუცოს მე რა. კაპუცო, უბრალოდ აი რაღაც თან ცოტა უკვე უხერხულია ხოლმე ინიშნა შეიძლება ხო კაი მაშინ შეიძლება და ერთ პერიოდში გამოჩნენ და აი მთხა ბევრი რაღაცა 2015 ნოვემბერი იყო და აი ნუ გამოჩნდა ყველაფერი ბათუმში კი და მაგის მერეც ანუ რა ვიცი რა ნახოთ რა ეს იტალია მართლა საინტერესო გუნდია და მაგრამ მაინც ვიცოდეთ რომ მაგათ მიხსენება შარიეს ძალიან ბევრი უაზრო წაგებული თამაში რაღაცა როგორ ახერხემ ხოლმე წაგებას აი თუნდაც ხო არ ქონდა ამდენი წელი მოგებული 12 წელი არ ქონდა თუ 11 წელი სახში მოგებული. ამდენი თამაში ყო იცი რომ აი მაგათ მიყავდათ ჯობდნენ მეტოქეს და აი თუაც საფრანგეთანაც იყო ეგეთ შემთხვევა შოტლანდიაზე სხვა ფსონ ბულსე. ამდენი თამაში იყო რომ მეც აი მოგებული ქონდა და ვერ მოიგეს. ხო ეგ არის ალბათ ის მენტალური ნაწილი რომელიც ეხლა ნეონელა კინანკრაულიმ დაიწყო და მახსოვს რომ მოვიდა მაშინ და ეს წმენდა რომ დაიწყო კი დიდი სახელების გაშვება მოუწია პირველი ეს თქვა რომ ამ გუნდს აქვს დამარცხებულის მენტალიტეტი და ეს თუ არ შეიცვალა აზრი არ აქვს. გაუშვა პარიზში
ისეც გაუშვა, ბევრი ისეთი სახელი გაუშვა, ვისაც თვითონ წვნელია, თვითონ უფრო ატყობს მოთამაშეს. კამპანია რო ანუ ისეთ ლიდერები იმ მომენტში ყველა გაუშვა. და ნუ ამ ახალგაზრდებზე გააკეთა აქცენტი და ახალგაზრდებზე აშენებულმა გუნდმა ფაქტია ამ ეტაპისთვის ყოველი შემთხვევისთვის ეს უკვე დროთა განმავლობაში უნდა გამოჩნდეს რამდენად სტაბილურად შეძლებს იტალია რო ასე იასპარეზოს. და ცოტა უცნაური და სახალისო ჩემთვის სახალისო კომენტარს წავაწყდი საერთაშორისო ჯგუფში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჯგუფი რაც არის. ეხლა გამოჩნდითო აბა ვინც იტალიის 6-ერიდან გაგდებას. ხო მაგრამ მართლა სასაცილო 11 წელში მე მგონია რომ საქართველო ბევრად დიდ შედეგს დადებს თუნდაც იმ ხასიათის გამო რომელიც იტალიას არ აქვს და არ ქონდა ყოველი შემთხვევაში რა ეხლა გამოჩნდება. ხო ეხლა გამოჩნდება მინიმუმ უელსთან სადაც გადამწყვეტი აქვს 11 წელი სახლში თან მარტო სახლში აღებული არის ეს 11 წელი ძალიან დიდი დრო არის. 6-ში რაც დაემატა 2000-იან წლიდან 2000-იდან რამდენი 24-6-იერი არის ჩატარებული მგონი 25-ია ეს. ხო და 18 ჯერ ხესკოზი აქვს იტალიას ეხლა და ნუ ლაპარაკობს ყველაფერზე ხო სტატისტიკა და ის ის იმ წელსაც კი როცა უელს მოუგეს მე მგონი ამათ აიღეს ხესკოზი ხო 22-ში. იმის თქვა მინდა კიდე რომ ეს გამარჯვება მაგაც იყო ძალიან დიდი რა აი ლაინასაც ეტყობა და ინტერვიუს უსმინე რაღაც ეგ თასი იქ რაღაც ყველას უხაროდა თვითონ მოთამაშეებს როგორ ხარდა კალკუტას პატენტი კალკუტას კუკუტიტაო კიტუტა რაღაც აი რაღაც ეგეც სახელი და კალკუტას პატენტია და მე სცენა იყო მოწყობილი ალბათ სტადიონთანვე და გულშემატკივრები იყვნენ შეკრებილი ეგ ვიდეო ნახე და ის იტალიის მთელი მოთამაშეები ავიდა ვიდეოებს იღებდნენ ანუ აი რამხელა რაღაცა იყო ეს გამარჯვება მათთვის ხო მიხვდიდა ნუ როგორ ჩვენ იტალიას მოგვიწოდა ხო აი ხო და აი 25 წელი რომ აქტორდერზე ხარ ცოტა მაიც ის არის რა აი უხერხულია მინიმუმ უხერხულია მაგრამ ნუ იმედია მე მივესალმები რომ ხა იტალია როგორც მაყურებლის რო იტალია კონკურენტუნარიანი გუნდი გახდეს და სტაბილურად დაამარცხოს მივესალმები ანუ მომწონს რა ჩვენ რო 6-ში დაგვამატებ ხა იტალია სულ იქნება თუ კაი მეგ არ არის გადამწყვეტი არანაირად ამიტომ კაი რა შეიძლება ცოტა ზღაპარი ამბავი რო არის რომ ი გაიხსნება ის ჩემპიონატი და ეს იქით იყო შემდეგ თამაშზე გადავიდეთ ხო ალბათ უკვე ხო შემდეგ თამაში უკვე იყო ტურის ცენტრალური მატჩი ინგლისი ირლანდია და დაბშება ითქვას რომ 2019 წლის შემდეგ ინგლისმა ითამაშა საუკეთესო თამაში 23-22 მოიგო ინგლისმა. აი ის გუნდი რაც იყო 2019 წელს ფინალს გულისხმობ იმ ჩემპიონატს და აი მაგის მერე ის 5 წელი ინგლისის თამაში არ უთამაში. ნუ საფლიოზე ქონდა რაღაც თამაშები, მაგრამ აი ეს შეიძლება. ნუ ერთი აფრიკასთან ქონდა რა თამაში. ის არის კარგი სპანეტის თამაში იყო, ის ბო დაცვითი აფრიკას ის ჯერ საფრანგეთის იმის ქვეშ იყო და ის იყო ძალიან პრინციპული მაგათვის რა და იქ შეაკლავდნენ თავს, მერე შეიძლება იგივე დამართნოდათ რაც ფინალში 2019-ში, როგორც უძალო გამოცდილები გავიდნენ, მაგრამ იმდენად პრინციპული იყო მაგათვის რომ აი შეაკლეს თავი. ეს თამაში იყო თავიდან როგორც კი დაიწყო ინტენსივობა იყო უზარმაზარი, ანუ წაღებული ბურთები, რაკები, აი რო გრასის ჩქარით მიდიოდა და ჩქარით ეტაკებოდა და განსაკუთრებით ეს ინგლისზე ითქმის, ანუ ირლანდიაც, მაგრამ ინგლისი იყო რაღაცა აი პოდკასტებში იძახდნენ რა ამ თამაშემდე პრევიუზე რომ ისტორიულად ინგლისი იყო დომინანტი გუნდი, სულ მიდიოდა გრანდსლემზე და ირლანდიას ერთადერთი რაც შეეძლო ხოლმე იყო რომ ხასიათი გაეფუჭები და ინგლისისთვის რომ ისედი მაიციგებდა, მაგრამ გრანდსლემის გარეშე. და ეხა ჩვენთან უყურე პაპში ერთ ირლანდიელი ტიპი არის ტიმი და მაგას ვეუბნები ზუსტად მაგას რომ ეხა მე ინგლისს აქვს შანსი რომ გაგიფუჭოთ 500-ით თქო და გაუფუჭეს რა 17-ში იყო მე მგონი ის 11 მატჩიანი მოგებათა სერია რო დაუსრულა ინგლისი ირლანდიამ და ეხა პირიქით მოხდა იმ რეკორდის მოხსნის შანსი ჰქონდა და აი რაღაც ბევრი სიმბოლური ამბავი დაემთხვა რომ სადღაც ინგლისსაც უნდა ეთამაშა კარგი თამაში პირველივე წუთებზე მაგრად ნუ აეწყოთ თამაში და დადეს ლელო ხო ანუ გაუმართლა გეთანხმები რაღაც მომენტებში პატარ-პატარა მომენტებში ეს გამართლება ანუ ცუდად ჟღერს ხოლმე მაგრამ სპორტი გამართლების გარეშე არ არსებობს დაუწერელი განაცხადა რომ აი იქ რაღაც მომენტში თუ არ გაგიმართლა ვერცერთ თამაშს ვერ მოიგებ რა თუმეტეს თუ ზუსტი პირველი ლელო რო დადო ინგლისმა, მან რა მოხდა რომ მაგრადა კონტაქტეს ნეში მგონი ფთა და ცოტა შევიდა და გაითიშა ხო და ზუსტად მაგ მომენტში აქ ეს კაცი რომ ვეღარ ადგა ფეხზე ინგლის ნაკრებია და ეგ მომენტი დაინახეს და ზუსტად მან შეუტიეს და მე 10 ნომერმა კი გადმოავსო მაგრამ ვეღარ შეבוჭა ლოურენს და ეგა ყოფილიყო ექსიბსი აღარ ექნებოდა ანუ ეს რო კარგადა კონტაქტა ანუ შეიძლება 10-დან 9 ჯერ ეს რა წაიქცეს და ადგეს და დადგეს ისევ იქ მაგრამ ეხა ვერ დადგა და აი ეგ არის რა სპორტული იღბალი და გამართლება მიხდი რომ ესეთი
არაფრიდან დარჩა მეტობაში. ხო, და ის ლელოროდაიდო ერთი პატარა ხაზზე წაკვრა სკავდასავით მე რომელიც არ გადამოწდა. აი ეგეც პო რაღაცა ეს არის რა. მე მგონი გამეორებაც აჩვენეს მანდ, ხო? ეგ მოხდა იქამდე ფაზაში. მანამდე გუცოთ ადრე მოხდა. ხო, მანამდე ფაზაში და თან გაგვიკვირდა მე და ლუკა კილოსონია ვისხედ. ინგლისში გამეორეს ეგ კადრი უბრალოდ ალბათ იმდენად იცოდნენ რომ მან ვეღარ დაბრუნდებოდა მსაჯირო. რაღაცა მანდაც ცოტა არ უნდა დაგვედოდა დაგიდეთლელო. კიდე რა დაემართათ, რომ ეს ნეშის მაგრად ვინ შემოიყვანეს როლი? 6-2 სპლიტი ჰქონდათ, ანუ ორი უკანა ხაზელი ყავდა ისიც დაემტრათ და მე გიბსონ პარკის დაყენება მოუტანა. ხაშნოცა ეს რისკი იცოდნენ, ეს რისკი აიღეს, მაგრამ ეგრე არის სპორტი რა, როდესაც ხავ ესეთ ორი თანაბარი გუნდი ხდება ერთმანეთს, ესეთ დეტალები წვეთს, ესეთ პატარა ვიღბლობები და ინგლისმა ეს გამოიწვია, ანუ ინგლისი ძალიან ფიზიკურა, ძალიან მონდომებული და ძალიან დომინანტი იყო, ანუ აი ესენი ეს ჩვენ კიდე სხვა დეტალებზე ვილაპარაკეთ, მაგრამ თავარი რაც იყო თამაშს რო უყურებდი, ერთი ბენერლი ლეწავდა ყველაფერს. იქით ეს ფრთა პირველად თამაშობდა ბენერლი ძალიან კაი იყო. ყველაზე ფეიუაბოსო რომელიც უელს წაართვეს ესე გამოვიდა და გეტლანდი გააბრაზეს. წინა თამაშზე შემოვიდა შოტლანდიასთან და მარტო მაგას ეტყობოდა მე და შენ მეკვდა მე მგონი სერგო და ბოლო წუთებში რაც შემოვიდა ინგლის ხასიათი აღარ ეტყობოდა საერთოდ მარტო ეს თამაშობდა. აქ შემოვიდა და ერლის მერე საუკეთესო იყო და ჩემი ვერსიით პლუს კიდე კიდე უფრო მაგრად ითამაშა იმ ყველაფრის ფონზე. ხა ერლს აქვს გამოცდილება, არც მაგასაკის არ არის და არც პირველი თამაში უთამაშია ძირითადად. ინგლისის ნაკრებში დადგე რომელსაც ყველა წაგებას უწინასწარ მეტყველებს და დაგლიჯო იქ ირლანდიის წინააღმდეგ რომელიც დომინირებს ამდენი წელია. ძალიან მაგარი თამაში ჰქონდა. ამბიძე ვიტყვი რომ ვაბოსოზე რომ შოტლანდიასთან შემოვიდა მაგარი თამაშა, მე წავიდა სამედიცინო გამოცდა ჩააბარა, ექიმობა უნდა, ერთი კვირა ისვენებდა, დაბრუნდა, ესეთი მაგარი თამაშა ატარა ინგლისთან, ახლა შემდეგ თამაშს ისვენებს, რაღაცა მიკროტრავმა აქვს. აი ესე წახვიდე თან გამოცდა ჩააბარო თან დაბრუნდა ითამაშო ყოჩახ. ირლანდიასაც ხმანუ თამაში თამაში და ჩათქმა უნდა ინგლისმა ითამაშა 10 წლების საუკეთესო თამაში რაღაც ამ თამაშისაც გუნდი მოემზადა რომ ეს თამაში ეთამაშა მაგათ აი აქ ბოლო შანსი იქში ყოფილიყვენაი აქ და აი ირლანდია მითამაშა ჩემენ რაღაც თავშეძლებების 60-70% რა მე ესე შეიძლება ანუ ესეც მაინც ჩანდა და ირლანდიას მეტი თან გაითვალისწინე რომ თამაში რა თქმა უნდა ინგლისში იყო რაღაცა ძირმშულობა სულ მაყურებელს კონკრეტულად ეს ფორმაცია რა თქმა უნდა ირლანდია მაინც ჩემენ მეტ უფრო ზიერ გუნდი შეიძლება ისტოებს და იმსახურებს კიდევაც და ალბათ დიდალოთ მოიგებს კიდევაც 3-6-ს ხო ნუ ძალიან ბევრი რაღაც უნდა დაალაგდეს სხვანაირად რომ ვერ მოიგოს, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ინგლისმა არ მისცა ამის გამოყენების საშუალება. ვაკვირდებოდი რაკებს და აი რაკები იყო მთავარი სადაც ისე იწმინდებოდა რომ ირლანდია არის გუნდი ალბათ რომელსაც წარმოუდგენელია რომ აი ესე უშანსოდ დატოვო რაკებში როგორი მესამე ხაზი ყავს ხო იქ ვანდერფლიე რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო არის კილანდორისი შანსი არ მისცეს არც ერთ რაკში თითქმის. გაპარსეს რაკები მაგარი ინტენსივობა სუწინაფეხზე უტევდნენ ყველა კონტაქტში წინ მიდიოდნენ ალეს ეს ირლანდია და მე მაგას დაემატა უკვე ის ტრავმები რომელიც ვთქვით ორი ტრავმა ერთსა და იმავე პოზიციაზე წარმოუდგენელია და გიბსონ პარკი არ მახსოვს რომ თამაშდნენ მაგრამ ადრეც მინახავს ფრთაზე ესე გადასული ზუსტად ეგ ცვლილება მოხდა მაშინაც რაღაც ტრავმა იყო და აქვს რაღაც უნარი ცოტა ცრუმოძრაობის და თავისთავად აღზევლილია ეხა ეგ იყო ეგ დაიჭირეს რომ გიბსონ პარკი ფრთაზე რომ დადგა ზედიზედ 4-ჯერ დაურტყეს მაღალი ბურთი მაგრამ ყველა დაიჭირა ანუ აი ეს მაინც რა მაგარი არიან ეს ზელანდიელები რა რომ გადავიდა და კარგად თამაშა რა, ლოუს პასი გაუკეთა მაგანი ჩაერთო ფრთიდან და აი მაინც მაგრა ითამაშხა, მაგრამ რა თქმა უნდა დანაკლისია და ვერთი აი ირლანდიისთვის კარგი რისი თქვაც მინდა, ან წინა პოდკასტს აღვნიშნე კროლი 10 ნომერი, მიუხედავად იმისა რომ ინგლისი იყო დომინანტი, კროლი მაინც დამაჯერებელი იყო და კარგად ითამაშა და ეს რაღაცა ეს სექსტონის მერე რა ეშველებად მანდაც ხო ძალიან ხშირად ხდება და ინგლისსაც ჰქონდა უილკინსონის მერე ესე რომ ვერ შეავსეს ეგ პოზიცია, იმიტომ რომ ის კომპლექსი მოყვება და ტვირთი მაგ მაისურს და მაგ პოზიციას რომ მუდმივი შედარება ხდება. ჯერჯერობით ძალიან დამაჯერებლად არის. მეც მაგ თავის პოზიციაზე ვქონდა კი რამდენიმე ესეთი კარისტინ და ნაცილა წინა ანიმაციაში. ხო, მაგრამ საერთო ჯამში ძალიან დამაჯერებელია რო ხო, ასაკით ახალგაზრდა არის, არ არის დიდი. 23-24 მგონი. ხო, პატარა არის რა, ჯერ ეხლა იწખებს მაინც ირლანდიის ნაკრებში დამკვიდრებას. ხო, ანუ აი კიდე ალბათ 10 წელი შეუძლია ტოპ დონეზე ითამაშოს რა, ანუ აი 34-35 წამდე 10 ნომერს თავის პოჩოვლე გაქჩოს და ვილკინსონი ახსენენ და დასასრულის როგორი ვილკინსონური იყო რა რეკადი. მანდაც მგონია რომ რაღაცა ეს მაგია დაძდევს მაგ მაგმა ისურს. იქ სოფლიო იყო და ფორდმა არგენტინასთან ეებიაკეთა, მერე აკეთ სმიტმაც, სმიტის გამოძახება და ფარბენკის 15 ნომრობა ალბათ მაგ თამაში ძალიან დიდი გარდატეხის შემტანი იყო რა. მე
მაინც ფარბენკი არის შემტევი 15 ნომერი, უფრო მეტად ვიდრე ფრედი. ფრედი სტიუარტი ძალიან მაგარია დამაჯერებელი და რაღაცა. ჰაერში და დაცვაში უბრალოდ უშანსოდ ხარ ჰაერში ხო საერთოდ. ფოლოუ მახსენდება ხომ ფიზიკურადაც ისეთია და ჰაერშიც ისეთი დამაჯერებელი, მაგრამ ფარბენკის შემტევობა უფრო სჭირდება ახლა ინგლისს ვიდრე ჰაერში ეგეთი დამაჯერებლობა. კი, თან მან საინტერესო ის არის ბორსუკის გადაწყვეტილება ის რომ სტიუარტი უელსთან იყო, მე მგონი ხო საუკეთესო გახდა მატჩის და მაგის მერე ესე იგი ამოაგდო. ხო, აი მაგას ამოაგდო. მაგას ვეძებდი მეც რომ ტრავმა არ აქვს. არა, აქვს ტრავმა, არა, უბრალოდ ამოაგდო და დასვა ან ბოლოური თამაში 15 დააყენა. კი, მახსოვს იქ წინა თამაშზე ლელორო დადო პირველივე კადრი ეგრევე წავიდა ფრედი სტიუარტზე. ისე რა მაგარია რომ მაგის შესაძლებლობა გაქრო სტიუარტი ამოაგდო და ფორბაკი დააყენა და ყველა პოზიციაზე ეგრე არის. ხო, არის, აი სადაც ჩაერთო, ყველგან ძალიან მაღალ სისტრაფეზე ჩაერთო, ყველგან ეფექტური იყო, უშეცდომოდ რა თქმა უნდა არ ჩაუტარებია, მაგრამ ის კონტრშეტევაც მაგან წამოიღო დარტყმული ფეხიდან საკუთარი ნახევრიდან და ნუ საბოლოოდ ლოურენსის ლელოთი დასრულდა რა, მე მგონი ლოურენსი არის სხვადასხვა კიდე კარფორმაში არის თეატრში რაღაც ეგეთ მაგარ მოთამაშე დავთვლიდი და ხო ხო ეხა ჰიპკოს ეგეთი ეფექტური, აი აკისთან იყო ეხა პირდაპირ დაჯახება რა, აკი რომელიც ერთი წელიც არ არის მსოფლიოდან გასული ჯერ და მსოფლიო ორი წელია სასწაულო თამაში. ხო, აკი არის ჩემი აზრით, ნუ შეიძლება სადაოც არის, მაგრამ სტატისტიკით ერთ-ერთი საუკეთესო თუ არა საუკეთესო არის, ყველაზე მეტი მოპოვებული მეტრი. ანუ ვერ ვიცი მაგაზე კაი 12 ვინა დღეს. ნუ დეალენდეშება შევადაროთ, ნუ ის აფრიკულ სტილში თავის საქმეში ბწინვალია. ტიტული მაინც თავის საშება რომ მაგრამ ხე გუნდი არის აფრიკა, მაგრამ თვითონ ირლანდიაშიც გამორჩეული არის, 12 ნომერადაც გამორჩეული არის, ერთ-ერთი წამყვანი მორაგბია ირლანდიაშიც და დეალენდე ხო, დეალენდე უფრო გუნდში და სისტემაში ზის ჩემი აზრით მიუხედავად თავისი სამუშაო ხარისხის და ყველაფრისა და დაცვაში რობოტია, იქ სოფლიოზე ისეთი თამაშები ჩაატარა, სუგასისხლიანებული საოცარი შეხვედრები ჩაატარა, მაგრამ ნუ აკი ევროპულ დონეზე ყოველი შემთხვევისთვის საუკეთესო არის. დაუდგე აკის ეთამაშო ესე და ვაკვირდებოდი, იმიტომ რომ 6 ერის ოფიციალურ საიტზე გამოყოფილი იყო ეს დაპირისპირება. მიუხედავად იმისა, რომ იქ მესამე ხაზების ძალიან მაგარი ჯახი იყო, ცენტრების ამ დაპირისპირებას რო ვაკვირდებოდი, ნუ ლოურენსმა ძალიან დაჭერა ამ თამაშში. ლოურენსი ტრავმიდან ახალი დაბრუნებულია. ნუ აკისაც მე მგონი რაღაც გაუწდა, მაგრამ სოფლიოს მერე. ხო, კი, დაისვენა კიდევაც, მაგრამ ახლა მაგარ ფორმაში, 6-ის მაგარ ფორმაში ხო. კი, შევიდა ფორმაში ისევ და ფაქტი ამ თამაშზე გამოჩნდა, რომ ლოურენსიც არ არის ხელწამოსაკრავი ფიგურა. ნუ 12 თუ არა, 13 უკვე ჰიუ ჯონსი არის საოცარ ფორმაში. ხო, მოკეთ, მიუხედავად იმისა, რომ ინგლისმა მოიგო, მაინც აღნიშნოთ, რომ არ ვიცი, ალბათ 99% თუ ირლანდია აღხდება ჩემპიონი, ძალიან დიდი შანსია ამის. ამ ტურის მერე აი მაინც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია რა, რაიც გამწარებული შოტლანდია, რა სიზავს. მაინც თუ უჭირს, უჭირს შოტლანდიას, ფიზიკურად ეგეც ვერ გუნდებთ, ან უჭირს. თავის პოჩო ისე მოხდეს, რომ წააგოს და თქვა აიღოს ნუგეში გულა, მაგითაც შევა გახდა ჩემპიონი ირლანდია. ანუ ხო და თან გასვლაზე შოტლანდია ირლანდიასთან. ძალიან დიდი საეჭვო, რომ ინგლისმა საფრანგეთში არ მოიგებს, ან არა ეგეც გასარკვევია. ინგლისი ესე ზედიზად თამაშს თამაშებს თუ არა? ალბათ უფრო ხო, 99 თუ არა 95-ით მაინც რა ვიცი. ხო, და გადავიდეთ ბოლო თამაშზე, რომელიც რა თქმა უნდა არ იყო ისეთი რაღაც მნიშვნელოვანი თავის მნიშვნელობით, ეს ვთქვათ საწვენ თვალსაზრისთან, როგორც არ იყო იმხრივ მნიშვნელოვანი, როგორც იტალიას ჰქონდა მიზანი, შეიძლება ეგეთი მიზანი ქაც ერთ გუნდს არ ჰქონდა, მაგრამ ჩემთვის პირადად იმხრივ იყო საინტერესო, რომ საფრანგეთმა რამდენიმე ისეთ ბიჭს მისცა შანსი, რომლებიც აი ბოლო ერთი წელია ტოპ 14-ში ძალიან ახალგაზრდებს გულისხმობ, აი 15 ნომერი, 12 ნომერი დელაპორტი და ლეგარე 9 ნომერი. ლეგარე ჩაატარა ალბათ კარიერის თამაში. ხო, ნუ ლელო დადო ძალიან კარგად აბორთავა გუნდი, ის ეფექტური ძალიან კარგად და ისე პასი გამოუშვა, რომელმაც მოიარა მთელი მსოფლიო და სხვა შორის მსოფლიო რაგბის ადმინმა. მაინც გაკრაკვილი ხო? იგივე პასი გააძრო იმანს და რა ქვია. ხო, საქართველოს ნაკრებსთან გაუშვა ეგეთი პასი. მაინც არ გაგვიტარეს. ხო, შეიძლება რომ ეგარდა ეგეთივე პასი ელსალმა გაუშვა იმავე ჩემპიონატზე ინგლისთან ახალფინალში. ანუ ჩვენთან დადო რა თქო უნდა, ხო? არ ვასებით მაგ ტიპს ვინარი არ ვიცი. ან არ ვიცი, იცის რომ რაღაც ნეგატიური ინგეიჯმენტი, ხო ინგეიჯმენტია რა და რაღაცაზე ნადირობ. ახლა ვაში არეთ, ვალაიქებთ რაღაცას რა. ამ თამაში მე გეტყვით, როგორი შეთავაზება დამრჩა. ნუ დომინანტი იყო საფრანგეთი და ლელოებს დებდა დომინაციიდან, უტევდა, ბურთი მიქონდა და უპირატესობას ქნიდა და მერე ქულებში ასახავდა და უელსი მეტოქის შეცდომაზე აგებდა და რაღაცა რაღაცა ვერ შემოჭოვდა, გაიქცეოდა დადებდა. ანუ მიყვებოდა 60 წუთამდე ქულაქულაში, მაგრამ აშკარა დომინანტი იყო. რიოს ლელოცაიდან დაიდო, ხო? არაფრიდან უბრალოდ აი გადმოვარნილი ბურთი აიღო და წინ დახვდა სიურცე და მორკინალი. ხო.
მე მაინც ამ თამაშს ვიტყოდი რას რო რა თქმა უნდა კითხვა არ არსებობს ერთი თავით მაღალი გუნდია საფრანგეთი ნუ იქ შეჭამეს ბოლოს კონტაქტში ერთი კაცი რო ეჯახებოდა ნებისმიერ მოაგვეს 5 მეტრი ბურთი წინ მიკონდა მაი ბოლო 20 წუთი ნებისმიერ ფრანგი და აულდრიძე და იმაზე არა საუბარი ხა შეფს რატოა საინტერესო უელსის ნაკრები რა გუნდი რომელიც არის აშკარად სუსტი მეტოქესი აშკარად სუსტი მე ხ თამოთ ვიტყვი ხა უელსის ნაკრებს რა მოთამაშეები წყავს აი ჩვენ რაღაცა 3-4 მოთამაშე კიდე და რაღაც ცოტა სიღმე თამოთ ვიტყვი უელს ჩვენ კარგი მორაგბები არ ყავს. აი ესეთი შეიძლება. იმდესაც ხოთქით რომ მინიმუმ 5 ჩვენი მორაგბა მოხდება. Ну შევა ჩვენზე უნდა საერთოდ ან შეიძლება სახელებით იყოს ასე რომ სახელებით კი იმიტომ რომ იქ თამაშობენ დიდ გუნდებში და ნაკრებში და მაგით დიდი ხანია გვესმის იმ დონეზე რა დონეზეც გვესმის მათ სახელები მაგრამ მან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ გუნდის დაღმასვლას და ჩვენ რო თითქოს ისევ ეს სკალა შემოვატრიალეთ ზევით რა დერეფანი და სარგულისო ხო ხო და ანუ იმწევა საინტერესოა რა ჩვენ თქვი რა თქვენ აღნიშნეთ რა ანუ ჩვენთვის მაინც უელსი რჩება როგორ გუნდათ რომ აი რომელაც რაგბი იცის ყველაზე მაგრად იმიტომ რომ არავი შეუძლია ისე მაქსიმუმ გაწუროს თავის შესაძლებლობიდან გამოდინარე როგორც უელს რა იმიტომ რომ აი ეს როგორ დაიჭერეს შეცდომა საფრანგეთ გეუნები ახ სხვაობა იყო როგორ სხვაობა იცი ახლა როგორც სიტყვაზე აი ჩვენ რო ვეთამაშეთ რა ვიცი 2021 გახსოვს საფრანგეთში რა იქ ნუ ხა მარტივად ჩვენც კანონულად ვეთამაშეთ მაგრამ მაინც რომ იქ ჩეჩვეს და რაღაც აი ზუსტად ეგრე უკეთებდნენ ზოგადად ეგ იყო საფრანგეთის ხასიათებელი ამ წლების მანძილზე რომ რაც გადაიბარა ფაბიენ გალტიემ რომ აკეთებდა ზუსტად იმ მომენტში იმას რაც ჭირდებოდა ჩვენთანაც ეგრე იყო და ეგ იყო წლების მანძილზე სანამ ის სრული შემადგენლობა ყავდა რა ეხლა აირია ეს გუნდი თორე ეხლა ნუ წარმოედგინე შეხედე იმას რა ქვია შემადგენლობას რა ეს რა ქვია მეაფუ და ანტონიო რო გადა კოლომბე და ტაეფეფენო რო შემოდის აი მონსტრი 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 და უსი შემოდის ხალხი რომელს შავმალობა მოუგო ანუ როზე ანუ აი უბრალოდ რო უშანსოთ ხარ წინასწარო იციეს მაგრამ აი ეგ იყო ზუსტად რა და ეგ არის გეტლანდის ფილოსოფია ალბათ ამ უელსში რომ გამოიყენო მაქსიმალურად შენი ის შანსები რომელიც მოგეცემა და გეტლანდი სხვა შორის ისტორიულადაც ეგრე აკეთებდა ანუ იმაზე მეტ შედეგს დებდა უელსი ვიდრე თითქოს უნდა დაედო რა მოთამაშეების არჩევანით დონითაც ჩამორჩებოდა სუ ინგლისსაც საფრანგეთსაც ირლანდიასაც შეიძლება პერიოდულად მაგრამ ნუ სულ თუ არა სულ ვიტყოდი მაგრამ პერიოდულად თქო იყო ის აი გრანდსლემის წელი იყო უფრო ხშირად ვიდრე არა მე ხვდი და ისეთ გუნდს აყენებდა რომ ნაკრები თვითონ ნაკრები ჯობდა ხოლმე და 6-1-საც იყო გრანდსლემსაც იგებდა და სოფლიოზე ბევრად კარგ შედეგს დებდა ვიდრე ირლანდიას დაუდია ოდესმე და საფრანგეთსაც საფრანგეთს ინგლისსაც ანუ ინგლისს მოგებული აქვს მაგრამ ყოფილი სოფლიო გააგდო ჯგუფში ჩატოვა რა 4-ში თუ 5-ში მოიგო ყველაზე მნიშვნელოვანი სოფლიოზე ჩატოვა ჯგუფში ან სახში გააბოლოს 5-ში მოიგო 6-იერი ორჯერ გავიდა სოფლიოს ნახევარფინალში და ინგლისი ჩატოვა რა 20 კაცს დამტრობა. ო და თან იქ 11-ში იყო მე მგონი ის ნახევარფინალში. საფრანგეთთან ორბატონი რო გააგდეს და ისიც რა თამაში ითამაშეს ხო? აი ძალიან დაძაბული იყო იქ ფილიპსის ლელო და მთელი ამპები. ეხა ნუ აი უელს რო უყურებდი ჯენკინსი მეორე ხაზელი რომელიც მესამეში დააყენეს და 26 ბოჭვაში ასრულა 100%-იანი შედეგი ჰქონდა. თან კაპიტანი ეს ახალგაზრდა 21 წლის ბიჭი და მაგრა ითამაშა და რეფელი კაი ბიჭია, მაგრამ ანუ აი ჩვენი ბევრი მოთამაშე ითამაშებდა მაგ გუნდში რა. მარტონი მიაშოს არ ეძახი. აი მორკინალებიც ეს რა ვიღოთ. რა ვიცი ალბათ 6-7 კაცი შევა ეთამაშა რა მაგნაკებში. პირველ ხაზელების შეგვეთნებოდა შანსი თავისუფალ მესამე ხა მეორე ხაზელები ალბათ არა, მაგრამ ხაშიც იქნებოდა. შეიძლება შარიკაძეც დაიყენებინა 12-ზე, არ ვიცი, ანუ ის იმდენ სტაბილური და ჯანიანი ბიჭია, ანუ არ ყავთ ეგეთი რა, ხაში ეგეთი ჯანი ადამიანი. მინიმუმ იმას მაინც იზავდნენ რომ კონკურენციას ხო შეიქმნიდნენ კიდე უფრო მეც და იმისი აღარ შეეშინდებოდა უელს რომ შეცვლაზე რომ ის ხალხი შემოვიდოდა ატონიოს და იმის გასვლის მერე ცოტა უფრო სტაბილურად დარჩებოდა რა იმიტომ რომ აი შეცვლაზე როცა იმედი აღარ გაქვს მან წააგო ხო იქამდე მიყვებოდა ასე თუ ისე თავისი ზუსტად გამოყენებული შანსებით ბოლოს ნუ კატასტროფა არა ბოლოს მარკაფაში უკვე ძალიან დისხოვა იყო და ნუ შოტლანდიასთანაც რა ხელას ხვაობა ტექნიკის გარდა და მთელი თამაში რო უნი ანტონიას ბოჭავდა მერე კოლომბი შემოდის ანუ არ არის რა მარტივი და შენ უფრო პატარა შემოგდეს ვიდრე გიყენია და შოტლანდიასთანაც რა დააკდა რა რამდენიმე ტიპი იყო იმის შალომზე თამაშა იყო გლოიდი და ვიღაცა მიიყვნენ რაც ის იქამდე დააკლდა ერთი წაგებული დერეფანი ხო კარგ მუხძე რომ მიდიოდნენ ერთი დერეფანი წააგეს შოტლანდიასთან და მან წააგეს ეგ თამაში თორე შოტლანდიის ამოყირავება შეეძლოთ შოტლანდიის რომელიც ალბათ თავისი ბოლო მინიმუმ 20 წლის ფორმის პიკში არის ინგლისთან შეეძლოთ მოგება უელს კი ინგლისთან შეეძლოთ ერთი
Irlandiaში წააგეს უშანსო თქო დანარჩენი ყველას მოგება შეერთოთ იქ. აი ეგ არის უბრალოდ დღეს არ აქვს უელსის სიღრმე რომელიც ამ დონეზე სათამაშოდ არის საჭირო. Ну ეხა ხა ერთი თამაში მაინც უნდა ცოტა გამართლება და მოიგებდნენ და იმ საფრთხეს. ანუ ნახოთ ეხა იტალიასთან საინტერესოა მაგრამ საინტერესო თამაში იქნება თუ შეძლებს. ორი ალბათ ყველაზე თანაბარი გუნდის დაპირისპირება იქნება ეხა. ზოგადად ბოლოტური იქნება მაგარი. ბოლოტური მაინც ის იყო რომ დავითის და გოლიათის ჭიდაობა წავიდა იქ დავითმა ორ შემთხვევაში და ამარცხა და ზოგადად ეგეთი კვირა იყო საგუბერნატოროს სხვათაშორის სანამ დიდაძე გადავიდა მაქედან დაიწყო ეგ ტური რა დიდიათიდან ხო ნუ იქ ლელოხარები ისეთი თამაში იყო ბოლო წამებზე მოახერხა მოდი გადავიდეთ ბარემ ალბათ რა ხო ერთი ეგ არის რომ 6 ერის ტური შემდეგ ძალიან საინტერესო იქნება იმიტომ რომ ინგლისი საფრანგეთი რომელიც ყოველთვის დიდი დაპირისპირება უელსი იტალია ხის კოზის ბრძოლა და ირლანდია შოტლანდია სადაც უკვე ჩემპიონის ხოლმე ჩემპიონობის ბედი გაირკვა და გადავიდეთ ჩვენ საყურელ დიდაძე კარის გაჯახუნების შანსი აქვს უკვე შოტლანდიას რა მანდაც მგონია რომ ცოტა დააგვიანა შეცვლების გაკეთება თაუნსენდმა და აა უკეთესი მან და მე ბოდიშს გამიკვიდა რომ არ გამიკვიდა თქვა იტალიამ აჯობა თქვა შოტლანდიას და მოუგო რაღაც კონკრეტულ თამაში ნუ აშკარად უკეთესი იყო რა შოტლანდია ყოფილი რიჩი ხო რიჩი შემოიყვანა სადღაც 70-ე წუთზე შემოვიდა და ყველაზე ძალიან მაგრად შემოვიდა ნუ თავისი პრინციპების კაცი არის თაუნსენდი რომელსაც წინაწელს მე მგონი შეწირა რასელი ცოტახანი ხო მარა დააბრუნა გადავიდეთ დიდაცე რომ სადაც მე ის მაქ რა ქვია თქვენთან შედარებით ნაკლებად უყურებ ალბათ დიდაც სერგოს და შენც მიყავთ ხოლმე საკმაოდ ხშირად და თან ხა ჟორჟიკა აგერ იმას აკეთებს რა ქვია ტურის ხო მიმოხილებსაც მიმოხილებს და სხვა ჩორი ძალიან კარგია და აი ბოლოს რომელსაც მოუსმინ უკვე მუსიკა კარგ დონეზე იყო ცოტა აი დაბალანსებით და აი უკვე ის ფორმა რომელსაც სიაუნებით უყურებ და როგორც მინიმუმ მე რო ეხა არამაყურებელმა როგორ თქვა ვერ უყურე რა ტრანსალციას მოჭდება ხოლმე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგას ყოველთვის მაინც უყურებ და რაღაცა დონეზე ინფორმაცია მაქვს და ძალიან კარგია და მიხარია მაგას რო აკეთებ ხო აი ნელ-ნელა ცოტა კალაპოტში რო ჩაჯდება ეგ ყველაფერი იმედია უფრო უკეთესი და ცოტა ნაფიჯიტინ აბა ეხა თქვენ ბურთი და მოედანი მოკეთ ის შეება ითქვა სულდება პირველი წადა გასარკვევი დარჩა ალბათ იქა საინტერესო მესამე მეოთხე ვინ უმას მიძლებს სახში იმ პლეი-ოფებს რა თორე ის შეოფასოთ არის ორი რამე ანუ აკადემია რომელიც თავიდან დაიშალა ფაქტობრივად დაშლი გუნდი თამაშობდა ეს წინასწარაც ვიცოდით ხო და ნუ რა ვიცი ესეთ რამე არ უნდა ხდებოდეს მოკეთ მაგაზე აზრიც არ აქვს ლაპარაკს და მეორეც გამოკვეთილად შეიძლება ითქვას რომ ძალიან მაღალი პროცენტულობით დაასრულა ლელო ჩემპიონატიდან პირველზე არის მაგრამ პირველზე შევა იყო მაგრამ ესე არა ერთი წაგება აქვს და ერთი ფრე მაგრამ საინტერესო რა არის ბევრი თამაში არ აქვს მოგებული დიდი ანგარიშით ბოლო თამაშის თუნდაც რა რუსთავმა რუსთავისთვის მნიშვნელოვანი თამაში იყო ბოლომდე იბრძოლა გასულ დროზე ჯარიმით წააგეს თამაში ლელოს შეიძლება სხვებთან შედარებით ნაკლებად სანახაობრივი რაგბის თამაში უყვარს და ნაკლებად სანახაობრივი რაგბის თამაშობს მაგრამ ფაქტია ბუტას პირველი წელი არის თავარი მწვრთნელის რანგში ძალიან მაგარი შედეგი დადო ბუბუტა გამოჩნდა მსოფლიოზე 20 წლამდე მსოფლიოზე რომ მაგალითად ჩეკინების გურუ და მოლის გურუ და ის ისტორია რაც მოყვა ლადომ რომ ვერ ჩავიდა სამხრეთ აფრიკაში და გვიანა და ვიდეო კოლი დავარჯიშა გუნდი ისე რომ ლამის მასპინძელთან მოვახერხეთ გამარჯობა ბუბუტას მაგარი შედეგი აქვს და დარწმუნებული ვარო კიდე უფრო წინ წავა აი ამ ფიქრობ რომ ყველაზე უკეთესად მოახერხა მიუხედავად იმისა რომ მეორე ადგილზე ასრულებს ცოტა უფრო ცუდი სტარტი გამოუვიდათ შუაში შევიდნენ პიკში მეორე უკვე დაიწყეს მოთამაშეების დაბალანსება და გადათამაშება შემაგებლობის როტაცია და ბოლოს წინა ტურშიც დაასვენეს სრულად. ესე ძალიან მაგარია, ნუ ერთია რომ ფუფუნება გაქვს ამისი რომ დაასვენო მთელი შემაგებლობა თითქმის. მეორეა რომ აია თვითონ თავის სკოლაზე დაფუძნებული გუნდია და მუდმივი შევსება აქვს აქედან და ამ სეზონშივე მიეცათ იმ ბიჭებს, ვინც მეორე ისე აია უნდა შეავსოს თავის გამოჩენის, ცოტა გამოცდილების მიღების და თამაშის შესაძლებლობა. ხო, აი აიაზე ვიტყოდი რა განსხვავება, ანუ თვითონ დაძაბული შეხვედრები იყო ლეოს და აია შორის ორივე. აი არის უფრო სანახაობრივი და რაღაც ინდივიდუალურად შევა გამოურჩი ვიღაცა რამდენიმე როგორც კარგი სეზონი ჰქონდა. ლეოს ის თქმა მინდა, იცი? როა აკეთებდნენ რა ქვია, სიმბოლოს თუ რა, ჯუბური ეტაპის და რაღაცა და. ესე რაღაცა არ გამახსენდა ერთი ლელოე პოზიციაზე რომ აი უეჭველი საუკეთესო იყოს თავის პოზიციაზე. უფრო აი რაღაცა გუნდურად თამაშობდა, ხო? აი გაიხსენებ ალბათ ხევხიშვილს, იმიტომ რომ ძა ბევრი ეფექტური ლელო ჰქონდა წელს. გაიხსენებ აფციაურს, რომელმაც და იმს
მომსახურა ადგილი შავში. ხო, ცოტა ითამაშეს ხო უფრო. აი, მაგრამ რაღაცა რო თქვა რომ აი გინათვა შეკემნა თქო, აი საბავშვო რაღია, რო თქვა ეს ინდივიდუალური აი არიკა. ამაზე კაი არავინ არ არის დიდაჩიო, აი რა, მაგრამ გუნდურად მაგრები არის. ყველაზე მაგარი რაც ამ წლების განმავლობაში შეიმუშავა ლელომ არის ის, რომ მუდმივად აუს აი ეს შეკრული გუნდი და არა ინდივიდუალური მოთამაშეები. ბევრ გუნდს დიდაც აქცენტი აქვს რომ რამდენიმე მაღალი დონის მოთამაშე ყავდეს და ამითი გავიდეს ფონს და ნუ ეს მწვრთნელის და გუნდის გადასაწყვეტია, მაგრამ ვფიქრობ რომ ყველაზე კარგი შედეგი ამით მიიღეს წლების განმავლობაში ერთად გაზრდილი ერთად ნათამაშები სისტემა უკეთესი აქ ლელოს ექსპერტებია რა და ერთი გამოცდილი ყიასაშვილი იქ ახალდამატებული სახელაშვილი რომელიც ასევე ახალგაზრდა არის წლების მანძილზე ერთად გაზრდილი მესამე და პირველი ხაზი კლიენტ ჩერკინება სისტემაში მოქცეული ეს ყველა მოთამაშე. ეს წლების მანძილზე რაც ჩამოყალიბდა ფაქტია ناقოფი ეხა ესეთი სეზონი ვის ქონდა ეს სტატისტიკა არის ჩასახედი რა. ბოლოს ბათუმსაც შეიძლება არ ქონდა ჩემპიონი რო გახდა მაშინ შეიძლება. ყოველთვაში ძალიან მაღალი პროცენტია. ნახოთ რა პლეიოფში ანუ შარშანც კარგები იყო, მაგრამ პლეიოფში მოკეთ მაგრამ ნუ წელს სა თქმა უნდა უკეთეს გომარებაში არის. თან ბოლო თამაშსაც მოიგებს ეხა აკადემიის ეს თამაშება და დაასრულებს ალბათ ერთი ფრი და ერთი იმით რა ქვია წაგი. მარცხი და ის მარცხიც ბათუმთან მე რევანში აუღო აქ უკვე. ხო, აი საგუნსაც შეხვალ ნუ ჩაყვეთქვით ბათუმი რომელიც არის ძალიან არა სტაბილური. ბათუმს მე ველოდებოდი მაგალითად რომ სადღაც სეზონის შუაში ნუ ბოლოსკენ მაინც უკვე იმდენად უნდა დასტაბილურებულიყო რომ სახე ქონოდა ესე გამოკვეთილი რომ იბრძოლებს ჩემპიონობისთვის. ჩემთვის დღეს ამ ბათუმს არ აქვს ჩემპიონის სახე. ბათუმი ყოველთვის დამაჯერებელი იყო წინა წლებს თუ გადავხედავთ, მაგრამ აი შემდეგ უკვე რაც ის გამოცდილი და ცოტა უკვე ასაკიანი მოთამაშე ჩაანაცვლეს გამოკვეთილობა და სტატუსი თითქოს ჩემი განმოსახედა. აი შარშან თუ გახსოვს ხო ჩაემენ იმაზე. ხა სუპერტასზე. სუპერტასზე. ხო და იქ რამდენი თამაში, რამდენი წაღება მოუწია ხო მეორე შემადგენლობა თამაშეს, წააგეს თამაშები. ხო და პლეიოფს არ შეხვდი ხო მეოთხედან შეხვდი მეოთხე ადგილიდან თუ ანუ გასვლაზე მოუწია პლეიოფების ჩატარება ჯერ ქუთაისში მერე აქ ლევოსთან. მაგრამ მაშინ ხო ანუ მიხოთ იმის რომ ის წაგებული ხო თამაში მაინც შეგზნება იყო რომ მაინც უფრო მაგარი მოთამაშეები. როგორც დომინანტი გონდი. შეგზნება ხო ამით ხო ეხა წელს უკვე გუნდი ამ შეფასებას ვერ ტოვებს. როგორც კი აბრუნდნენ ის ძირითადის მოთამაშეები მაშინვე უკვე გამოკვეთილი იყო რომ იბრძოლებდა პირველობის იბრძოლეს კიდეც ეხა ნუ დღეს ბევრი კითხვის ნიშანი არის ეს აეჭოა ძალიან ბათუმთან დაკავშირებით პირადად ჩემი გადმოსახედიდან იმიტომ რომ ბევრი არასტაბილური თამაში ქონდა მე ესე ვიტყვი რა ნუ რაღაც ნუ ერთი თამაში ყოველთ კარგი მარტო ესე თქვა რომ ბელოს მოუგეს 0-ზე თან თბილისში და მე რე აი რაღაცა აი მისმე თვითონ აი მაგუმეჩი კაი პერიოდი დაწყებულიყო რაღაცა ბოლო პერიოდში ჩავარდნენ რა ანუ ისე ბოლო თამაშები აი არისთან ძალიან ცუდად ითამაშეს. არის ერთ-ერთი ალბათ აღმოჩენა არის წლევანდელი ჩემპიონი. არის ჩემი საყვარელი. სანამ არისზე გადახვალ ბათუმზე მეც ვიტყვი რომ გეთანხმებით რაღაც არასტაბილური და ცოტა არ არის დამაჯერებელი გუნდი, მაგრამ ნუ იმედია რაღაც ამ წელს გამოიყენებენ იმისთვის რომ შემდეგ ხა კრუსედერსაც აქ ჩავარდა წელს. ბათუმსაც თუ აქ არა უშავს, მაგრამ უნდა გამოიყენონ ისე რომ ბევრი მორაგბე წავიდა ვეტერანები, ძლიერები ძალიან და თუ ისე გამოიყენებენ რომ დაატრიალებენ და რაღაც ახალი გუნდი შენებას დაიწყებენ, არ ვიცი. ამას აკეთებენ თუ არა, ცოტა რთული საქმეა შემადგენლობიდან და იქიდან. აი მაგალითად, მაგრამ ზურა ამონაშვილი მეუბნებოდა რომ ახალგაზრდულ ნაკრებს 18 წლამდეში უკვე მაშინ ევროპის ჩემპიონატი რო ვითამაშეთ, რაგბი ევროპა 18 წლამდე, იქ უკვე იყვნენ რა 10 ნომერი მე მგონი. ხო, ნუ გაფართოვდა მოკლედ არეალი, გეოგრაფია. ნოზაძე? ნოზაძე, ხო. და რამდენიმე უკვე ბათუმის აღზრდილიც მოხდა. ასე რომ უკვე თაობა მოსდით და ჩემი აზრით ყველაზე დიდი პოზიტივი რაც შეიძლება დაინახო ეს არის თუ ამ ფუნდამენტზე დაშენდება უკვე ბათუმის მომავალი. აი მე მაგის იმედი მაქვს რომ ბათუმმა მცირე, მაგრამ ერთი ნაბიჯი მაინც გადადგა მაგისკენ, რომ როგორც რო ლელოს დაიასა აქ სისტემა, რაღაცა არ იქნება ეს მარტივი და წლების სამუშაო, მაგრამ თუ ნაბიჯ-ნაბიჯი არიარე მაკეთკენ ვერ წახო. აჭარა თან იმხელა რეგიონია და იმხელა შესაძლებელი ბაქს ფოჩი სკაიბავშები არიან გახოში. მეგონი იმასაც ზანკაისკო იქვე ბათუმთან. ჩაქვს თუ რა, რომელი რაღაცას აქვს, ვინც არის ბათუმელი მორაგბეები, კარგები უმეტესობა მაგათი აზდილია და ანუ ბათუმზე ასე ვთქვა, რომ შარშენ გახსოვს მე გავაკრიტიკეთ პენსიონერები ეძახე და აღშფოთენ ძალიან და გვაგინეს და ერთი ამბავი თქო და მან და არის ანუ კაი ისაი რომ ესო გადააწყვეს სისტემა, ხო ანუ ეს რა თქმა უნდა შეო გადაწყობა სახთენ და ისე იგივე პოლიტიკას აღგზებენ რომ არ გააგზელოს წესო, ვინც საუკეთესო სხვა გუნდებს ყველა განმოიყვანოთ ჩვენთან და უბრალოდ მოვიგოთ დიდიათი. ახლა რა თქმა უნდა შეო პოლიტიკას სული
ამას მოყვება რომ შევა შედეგი რაღაც 1 წელი 2 წელი ჩაგივარდეს. ამაზე გუნდის მენეჯმენტი თუ შეთანხმებულია, საინტერესოა სხვათაშორის ესეც. რა გამიზნულა გაი თუ? ხო, რა გეგმა აქვთ? იმიტომ რომ ეს ერთი ნაბიჯით არ ხდება, როგორც შენ აღნიშნე, სერგო. ამას უნდა დრო და თან ძალიან დიდი დრო და კიდე უფრო მეტი შრომა. შრომა, მოთმინება, იქ მაყურებელსაც უნდა ესმოდეს, ამისთვის კომუნიკაცია არის საჭირო, რომ თუ ეს ნაბიჯი გადაიდგა, რომ ჩვენ მოდი აღარ გვინდა ეს ოლსტარით დიდი ათის მოგება, რომელიც რეალურად არაფრის მომცემია, ხო? და მოდი თაობა აღზარდოთ ბათუმში, სკოლა გავაკეთოთ, რესურსი ყველანაირი აქვს ბათუმს. და შემდეგი ნაბიჯი ეს იყოს, ეს დავისახოთ ახლომიზნად. ალბათ ყველაზე მაგარი იქნება. პატარა ჩასწორებას გავაკეთებ სპორტული კუთხით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია დიდი ათის მოგება, მაგრამ ვთქვა ფინანსური და სპორტული კუთხით გეტყვი, ზოგადად დიდი ათის მოგება არის გეტყვი, რა თქმა უნდა, ხა ნებისმიერ დიდი ათის კი არა, რა ვიცი, უბანში ვთამაშობ, გუნდების ჩემპიონატზე მოგება გინდა ადამიანს. სპორტული კუთხით რა თქმა უნდა, ახო ვითამაშოთ რაღაცა, ალბათ შეძგენდობა რომ მომიგო და მეც მომენტობა რომ მომიგო, ხო რა ვიცი, ნარდი რაღაც რო ვითამაშოთ, მაგრამ ეგ ადამიანი ფსიქოლოგიური მომენტია, ვიცი მე მაგალითად მირჩევნია ბათუმმა, პირობით რა ვიცი, გინდა ბათუმი იყოს და გინდა რა ვიცი, სტაფონი იყოს და გინდა ჩოხატაური და გინდა ფოთი იყოს. მომცეს სიტყვაზე 10 წელიწადში სამი ნაკრების მორაგბე და კარგი მორაგბე, ვიდრე სიტყვაზე რა ვიცი, ჩოხატაური გახდეს დიდათში სამჯერ ჩემპიონი, ანუ კი, ხო, გეთანხმებ. და სამაგოდ ნაკრების მორაგბე ვერ მოხდეს. ხა, ეს მიმართულება უნდა იყოს ალბათ ერთი რა. ამაზე ძალიან ბევრი საუბარია. თუ აჭარაში და ბათუმში რაგბის განვითარება უნდათ და მაგეთკენ წავიდნენ რომ გაზარდონ სკოლა და მოთამაშეები, ძალიან სწორი ნაბიჯია და აი რამდენიმე დებიუტანტი ბათუმელი რო გამოჩდა, ეგ უკვე რაცნაირად მიმანიშნებს ამისკენ. აი მედია ეს გრძელდება და ეს არის მიზანი ზუსტად რა. ხო, კაი, შემდეგ უნდა ხე პრინციპში ყველას არ შევხედეთ, მაგრამ ვისის გამორჩეულება ეს არის? არესი, არესი არის რაგებით ამ ხმე ბავშვებიდან აი ეს გულში მოტკივარდა, ნუ იმ პერიოდში არც არსებობდა არესი. საერთოდ, მაგრამ რაც გამოჩდა არესი დიდაჩი, ჩემს ეს საყვალი გუნდი გახდა, რატო ვიტყვი? აბსოლუტურად არის კავშირში რომ ქუთაისის გუნდია. იმიტომ რომ რაღაც არის, აი ჩემი გაგებით ყველაზე შემსრულებელი გუნდია რამხრივ, ვიცი? იმ შესაძლებლობით რა და რესურსით, რაც მაგათ აქვს, რაც მოთამაშეებს ხავთ და არა დასამალი რა თქმა უნდა არესში თამაშობენ ის მორაგბეები, რომლებიც აიაში ვერ ხვდებიან. მუდმივი გადინება აქვს, რა თქმა უნდა, ან გადინება აქვს, ან იქვის ვერ მოხვდა, აქეთ განმოვიდა, ხო? აი მაგას უძახი რა, აი მუდმივი გადინება აქვს, რომ იქ თუ არეს მაინც სულ ყავდა ის თავისი მოთამაშე, მე დანგაძე ხომ ანდიყო. დანგაძე აია და ანუ ვინც აიაში ვერ ხაჩავს ან დაბედა რა საკალბებიან აქეთ. აიადანაც წამოვიდა. ვაშალომიძე ბაგრატში ვარ. მაჩალაც აიადა. ანუ აგრესი არის იქ ჩამოწერილი ტიპების გუნდი. აიაში ვინც ჩამოწერეს ისინი არიან აქ. ხო და ნუ ანუ ვინც თავს გამოიჩენს მიდის იქ. ხო თუ აქ როგორც ამინა შვანგიძე ვინც თავი გამოიჩენს ან გუნდა აბაშიძე. და რა სეზონი აქვს? მე ის თქვა მინდა, იცი რა, აი თუნდაც სამწვრთნელო და თუნდაც დაკონტრაქტების და აი მენეჯმენტური კუთხი ძალიან სწორად უდგება თითქოს ეს გუნდი რა, რა რესურსიც აქვს, აი ძალიან სწორად და მაქსიმალურად წურავს. ორი ძალიან кайფი ძელია იმატეს. ხო, ანუ აი ძალიან სწორ ნაბიჯებს თქამენ და ანუ ეს შედეგზე თეთყობათ რა. თან ახლა არესთან ნათამაშები მოქვს მე და ჩემ კისერზე აქვს გადავლილი მაგას პროგრესი. რამდენი გაფუჭებული ბოჭვას მე მაგათავს 15 კაცს ჩავედი. სულ და მართლა გადამიარეს და აი მახსოვს ჩემ წინ რო თამაშობდნენ რა გუნდი იყო, სულ რაღაც 3-4 წლის წინ, ეხა რა გუნდი არის, ანუ ძალიან დიდი სხვაობა და ძალიან სწორი ნაბიჯებია. გარდა შედეგისა, აქვს სანახაობრივი რაგბი. სულ ეს სეზონი არწივებმა დაიწყო ამაზილელოებით და არესმა უფრო სტაბილურად შეინარჩუნა ეს სათამაშო ხარისხი. და ისევ იქ მივდივართ, რომ რესურსის სწორად გადანაწილება მოხდა ამ გუნდში. არ დაიმატეს 4 და 5 ფიჯელი და ლეგიონერი და იმატეს 3 და 2 ძალიან კარგია. ხო, აქედან ერთი არის ბომბარდირი, ხო? კი. მოსაგოსო მეულოვია. კი, ფაქტია, შედეგი აქვთ. ბოლო ტურში გადაწყდება უკვე ისინი მესამეზე გავლენ თუ მეოთხეზე, მე მგონი ბათუმთან აქვთ. ხარები ბათუმი არის შემდეგ ტურში, ალბათ ხარებზეც ისაუბრეთ როგორც ჩემპიონზე. ხარები არის მოკლედ მე-6 ადგილზე ახლა და ჭირდება მოგება, რომ უეჭველი დარჩეს საფლეიოფ ზონაში, იმიტომ რომ თუ ყაზბეგმა მოიგო უსწრებს და ბათუმს ჭირდება ასევე მოგება, რომ არესმა უნდა მოუგოს. ნუ მეოთხე ადგილს მოიწავენ ჩამოვარდეს. არესმა უნდა მოუგოს არწივებს და გადაასწრებს ბათუმს, თუ ბათუმ წააგო. ამიტომ აი ეს ხარები ბათუმი არის ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი დაპირისპირება იმ ხრივ, რომ ხარებისთვის საფლეიოფ ზონაში დარჩენა და ბათუმისთვის მესამე ადგილი და არესი ალბათ არწივებს მოუგებს და ამიტომ შეიძლება მესამე ადგილზე გავიდეს. ბათუმი ხარები ცოტა პრინციპული დაპირისპირებაც არის. ხარები უფრო გაძლიერდა ეს სახელებით სეზონის წინ, ანუ ვინც ბევრი კარგი მორაგბე გამოიყვანეს ბათუმიდან და იმატეს ის გამოსული რამდენიმე ბიჭი, მაგრამ წელს რა თქმა უნდა არა ეს გუნდი არ არის რაც ჩაშანი. ანუ რაც ქონდათ ხარებს სულ იყო, რომ ერთი ბირთვი იყო.
იყო იქაც როდესაც ლოკომოტივიდან გადავიდნენ ორი წელი ძმები ქვათაძე ქვათაძეები გასვიანი გადავიდა გასვიანი აი მაინც სულ იმ არეალში ტრიალებდნენ რომ გუნდი ესე ცალკეული ლიდერებისგან და ინდივიდებისგან არისო აწყობილი ძალიან გონდური გუნდი კი შეკრული სულ და აი ეს ცოტა დაეშალა წელს იქ წავიდა ჟორა მღებრიშვილი იქ ჟორა როგორ დაგავიწყდა ეს როგორ არის სტუბრად ხო ჟორა მღებრიშვილი წავიდა ანუ ხო ეს დაგეთო ხმაში რომ იბატონ შევა არანაკლები მოთამაშები დაიმატეს მაგრამ ძალიან დიდი შოუს მოკეთ ამ შერწყმას რაღაცა შეკრულის იმდენად შეკრული ვეღარ არის თან ერთი სპორტული ჭეშმარიტი ტებაა რომ ჩემპიონობის მოპოვება უფრო ადვილია ვიდრე მოტივაცია სხვა არის ანუ აქ რის პრობლემა ანუ ეს დიდიაც პრობლემა რა არის რო ხდები ანუ ჩემპიონები გუნდები რა თქვა ის ბათუმში თქვა ის ლელო თავის ძოზე 4 შეზედეთ მე რო არა გავს გასასვლელი რაღაცა ის ვინ ჩემპიონი ხდება იმას მოტივაცია ეკარგება და ვისაც თქვა სიტყვაზე იქამდე თქვა აი ეს არ ქონდა მოგებული 25 წელი არ მახსოვს ფინანსურად როგორ არის ჩემპიონს შეიძლება რაღაცა პატარა პრიზი არის მაგრამ აი რაღაცა არის ბონუსი ევროპის თასზე არ გახვედი თუ რაღაცა ის არა რაღაცა სპორტული მოტივაციას კუთხიდან მოთამაშის კუთხიდან რომ შეხედო რა განვითარება გაქვს რისთვის იბრძვი ჩემპიონობისთვის თუ მერე კიდე შემდეგი ნაბიჯი არის ხო აი ეგ არის ეს არის ფეხბურთში არის იდეალურად აწყობილი რა ეს სისტემა რომ რომელი ჩემპიონატის გუნდიც არ უნდა იყოს ჩემპიონს უკვე ეძლევა შემდეგი ნაბიჯი მინიმუმ კონფერენსზე გადიხარ და იქ გატანილი გოლი მოგება უკვე შენთვის არის მინიმალური შეიძლება მაგრამ უკვე ფინანსური სარგებელია თან ორივეა ფინანსურიც და სპორტულიც ორივე არის უმაღლეს დონეზე იქ რაღაცა გახვა ამ კონფერენს რიგაზე მოიგებ თამაშებს რეიტინგში მოგემატება შემდეგ წელს ახვალ ამაზე უკეთეს ჩემპიონატზე და ასე აი რაც რაგბს აკლია ეს ზოგადად აკლია საქართველოს ჩემპიონატსაც მათ შორის რაც გასაკვირი არის ხო ნუ ხო კიდე თქვით ანუ თქვათ ხوامლი კარგად ითამაშეს ისეთი მებრძოლი ბიჭები ფიზიკურად კარგად არიან და კარგი გაძლიერდნენ კიდევაც ბევრი შავი ომის მორაგბე ყავთ და ეხა ბოლო ტურში დაემატნენ უკვე აისახა ფიჯელების ხო წამოიყვანეს აი კი და სხვათა შორის ეხა ბოლო ტურში ძალიან ლამაზი ლელოები დადეს და ზოგადად ხوامლისთვის დამახასიათებელი არის ეს ლამაზი კომბინაციური ლელოები მაგრამ ბოლო ტურებში არ ვიცი ეს გადაღლის ბრალია ტურისი ბრალია დისციპლინაში ძალიან გაუჭირდათ თამაშებზე მუდმივად ყვით თელითან არც თუ ისე აუცილებელ მომენტებში. იყო მაგალითად კურტანძისგან საჩთან საუბრის გამო რაც არახასიათებს ზოგადად ამ მოთამაშეს თან კაპიტანია, რაღაც სტაბილური, კარგი მორაგბეა, საჩთან საუბრის გამო აღებული ყვითელი ბარათი არის ალბათ ყველაზე უაზრო ყვითელი, რაც შეიძლება რომ აიღო რაგბში. იმიტომ რომ იცი წინასწარ, ეხა ისო ფეხბურთის პარალელი რო გავალოთ, იქ შეიძლება ყვითელი მიიღო და გამობრუნდე წამოხვიდე და მე რე თამაში ყვითელი დაანთო. აქ 10 წუთი აკლდები გუნდს. აკლდები იმის გამო რომ 3-17 წინა დადება თქვი. ხო, ცოტა მეტი უკეთესი მართვა ჭირდება და მაგრამ კარგი უნდა, ანუ პრინციპში მოთამაშეებს კარგი ყავთ. ეკნებათ პრეტენზია ბევრ რამეზე, ჩემი აზრით პლეი-ოფში. იქ ერთ თამაში წდება ყველაფერი, ხო? ანუ არ არის ორ თამაშიანი დუელი და კი ბატონო, გადავიდეთ ჩემდენ გუნდზე და მე ვიტყვი რომ ჩემი აზრით ყველაზე ცუდი გუნდი დედაჩი რა, ყველაზე ცუდი გუნდი. აი, მიუხედავად იმისა, რომ აკადემია 100 ნულებს აგო. წინასწარ ვიცინის. ეხა ვინ უნდა გადავხედო? გამოვიცნოთ, მოდი. სერგო, ვინ უნდა გადავხედო? აი, ხო ჩემზე არის აი რაღაცას რაღაცას გვიჩალი ჩემს ხო აი ცუდი გუნდი რა მხრივ ვიცი აი რაღაცა ჯერ არეულობა ქაოსია სრული მაგრამ ნუ მე რე სულ საჯებთან კამაჩია სულ გასაჯებთან კამაჩია იცი რა მე მგონია და აუსრულებელი რა მე მგონია და სულ ეს მახსენება და ჩვენ ბევრჯერ გვილაპარაკია რომ ბათუმთან ფინალში აი იმ რაღაც ცოტა უკმაყოფილების გამო ხო და რაღაც აი იქ ლელოს ეპიზოდი იქის ეს ჩარჩათ ძალიან აი ზოგადად გავიდა მაგას თუ გადაგები ხო რა თქმა უნდა ზოგადად ეხა მეორე თამაშზე არ უნდა გამოყვეს როდესაც პროფესიონალურ დონეზე თამაშობ მაგრამ თითქოს ამ გუნდს იმ წელს იყო ძალიან მაგარი გუნდი ხასიათიც ეთყობოდა ნუ ეს მუდმივად ჰქონდათ დისციპლინასთან დაკავშირებული პრობლემა მაგრამ ასე თუ ისე მაინც აბალანსებდნენ ამის შემდეგ იმდენად ჩარჩათ რომ ეხლა დიდაც ვინც თვალსადევნებს ყველა თამაში არის ისეთი ეპიზოდი რამდენიმე მაინც სადაც საჩთან უკმაყოფილება არის მე რე გუნდი ათს არის აი შენ თქვი არ მიქვისო ხო აი ვიცი ვისაც იყვი მარტო შენთან კი არა აი ვინც უყურებს აი რაგვის გულშემატკივრებში ხო აი ძალიან ბევრი განან ყველა ხდება რომ აი ყოჩები აი ყოველასთვის ასოცირდება რაღაც სიამოვნება რაღაც ქაოსია გუჩი ანუ რა ჭით არ ვიცი ამ დროს მე როგორც სიმბოლიკის მოყვარულს ძალიან
ძალიან მიყვარს ყოჩები თვითონ კლუბი, თვითონ ორგანიზაცია, როგორც ისტორია. ამიტომ ხო, რაღაც აი ცოტა თვითონ შეიძლება ეგ ყოფილები რაც მანდ ხდება. ხო, ეხლა თვითონაც არის ძიან სიამდვილე, ხო? ჩემზე კარგად, შენზე კარგად დაწუნებულ თვითონი ძიან. რა პრობლემებიც აქვს, ხო, ეხლა? ეს გუნდისში და პრობლემები არის, რაც მეორე ხასიათით გადმოდის თამაშზე. მე აი ეს რაღაც ჯაჭვია, რომელიც არასწორად გამოიხატება საბოლოოდ ისევ საჭთან კონფლიქტში და ისევ მუდმივად უკმაყოფილებაში, რომ შენ ჩემი თამაში არასწორად განსაჯე. ხო, კაი, მოდი ბოლო ორი გუნდის არ დამეჩაგროთ, მოკლედ ეგენით შეაფასეთ. მაშინ ან გზათობინათ ყაზბეგი და არწივე. ყაზბეგი, ნუ კარგად დაიწყეს, მაგრამ მე რა ვიცი, თუნდაც პოსტი დაწეს თუ გახსოვს. რაღაც მე მგონი გამგეობასთან და ფინანსებზე პრობლემები აქვს, რაღაცა მე მგონი აირია ბოლოს სიტუაცია და უკვე ბოლოში ესე თქვა. ხო, ვარჯი რაღაც მომენტში ვარჯიშის შეწყვეტა საპირებდნენ, როდესაც ესეთი რაღაც ხდება გუნდში და მე მგონი რომ მეტნაკლებად დიდაჭი ყველა გუნდს აქვს აი ამ ფინანსების არასწორი მენეჯმენტის პრობლემა. ხო, აი ეგ არის სხვა შორის წერ ხოლმე, რომ აი არასწორი მენეჯმენტი არის ჩემთვის და ფინანსების არასწორი მენეჯმენტი და გუნდის არასწორი მენეჯმენტი არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რატომაც ვაწუები იმას, რომ უნდა შემცირდეს გუნდების რაოდენობა, რა. ხო, აი მე იცი უბრალოდ რა სათხე და უფრო გასაღებს. თუ გუნდში იქნება ისეთი ადამიანი, ვინც ამაზე პასუხისგებლობას აიღებს. გინდა კავშირიდან მომაგრებული იყოს, გინდა კერძო დაქირავებული, მაგრამ ალბათ უფრო რადგან კავშირი უხდის ამ გუნდებს, კავშირიდან მიმაგრებული უფრო ადეკვატური ალტერნატივა. ან დამოუკიდებელი და კავშირი. ისევ კავშირი, რომელსაც გადაუხდის და მერე ჩაიბარებს უკუ კავშირს, კავშირი რომ აი ესე რატომ მოხდა და ესე რატომ მოხდა. შენ როდესაც იცი რომ სიტყვაზე 700,000 გაქვს წლის განმავლობაში და შენ გათვლი იმაზე რომ მე ხო, იმაზე რომ გათვლი შენ რომ აი მე იქ ან გამგეობა დამეხმარება, ან სპონსორი და მოდი მე ამიტომ მილიონზე გავთვლი ამ მოთამაშეს დავიმატებ, რომელსაც სიტყვაზე 10,000 გადაუხდი. სიმბოლურად ვიძახი არავინ გამომეკიდოს. ცოტა უკვე იდეაშივე არასწორი არის. საბოლოოდ მაინც ყველა მიდის მაგ შეცდომამდე. ნუ მეტნაკლებად. ხო, არა, ხა რაღაც გუნდები არის, რომელსაც სხვათაშორის კარგად მართავენ, ან არ მსმენია რომ ეს პრობლემები აქვს, შეიძლება ცოტა ქონდეს, მაგრამ აი სხვათაშორის იგივე აკადემიას, რომელიც წლების განმავლობაში მით იყო ცნობილი, რომ არ ქონდა ხა დიდი ფული, მაგრამ კარგი მენეჯმენტი იყო, მაგრამ აი მაშინ ნუ როგორც ამბობენ, ახალი პრეზიდენტი მივიდა 2 წელს თუ შაშა წინ და იმ მე შეიქმნა რაღაც პრობლემები. ფაქტია, რომ ის არის, რა ქვია, გლობალური პრობლემაა რა, იმიტომ რომ წელს აკადემია არის ასეთ შემთხვევაში, წინა წელს ლოკომოტივი იყო ძალიან სუსტი, პრობლემატური ფინანსურადაც და შემდეგ მაგის წინა. თითო სეზონში კერები მაგის წინა, ჩიქები და ყოველ სეზონში ერთი გუნდი არის ან ორი და მე რაღაცა. როდესაც ამდენი წელი, ამდენი სეზონია ეს პრობლემა გვაქვს, ალბათ უკვე ნუ დაგვიანებულიც კი არის, იმიტომ რომ დაიშალა ლოკომოტივი, შენი ყველაზე ტიტულოვანი გუნდი გავარდა იმის გამო, რომ მენეჯმენტში ვერ მოხდა რაღაც ადეკვატურად დავაგება, დაიკარგა უამრავი ნიჭიერი მოთამაშე იმ გუნდიდან, საბოლოოდ მოუწიათ რომ ბავშვებზე აეშენებინათ და ბავშვები დაეყენებინათ და ფაქტია იგივე დაემართა რაც აკადემიას, ნუ ოდნავ მსუბუქ ფორმატში. შემდეგ წელს შეიძლება იყოს, არ ვიცი, ხა ფინანსური პრობლემები ახსენე ყაზბეგზე ან არწივები, რომელიც ძალიან კარგად დაიწყე სეზონი, ლაღად ლამაზად, ბევრი კარგი ლელო დადეს, მაგრამ ნუ ხა არა, არწივები დაგვამახსოვს თავი ლეგიონერების აუდიმებით და ლამაზ ლელოებით. ლამაზ ლელოებით. ხო, და არის თქვა თუ არა ქართული გუნდია რა, გაგებით იცი? ქართულ ფუნდამენტზე არ. ხო, აი ქართული რა, დიდგორობის მომენტი არ აქვს რა, ხა იმდენი რეგიონერია. იქ არის უფრო ლაითი თამაში, ხო ხტები, ხა ქართველები და არ მოკვდება რა. როგორც ჰიტს ბებრაული არაფერი არ აქვს. თითქოს სათამაშო სტილი აქვს, რომ შეხედავ აფრიკულ ფიჯური რაღაც, აი სტილი აქვს ამათ, ხა ყავთ ქართველი მორაგბეების, რომლებიც კარგად თამაშობენ მაგ გუნდში. კი, ორი გიგინეიშვილი და კაზაშვილი. ხასიათი აქვს უბრალოდ იქაური რა. არის ან დიდგორ რაგს არ თამაშობენ, ანუ სილაღე უფრო არის მაგათი სტილი და სწორად აღნიშნე, რითაც დაგვამახსოვრეს თავი, ამითი მოაწონეს თავი მაყურებელს, რომ ამ ძიმე ჩემპიონატში ცოტა სიმსუბუქე შემოიტანეს. აი მან არის გეტყვი, მან თქო არის როგორი თემა, ხა თქო და ყველა მიცით, რომ თქო საქართველოში ძალიან მაღალი დონის ფიჯელი და ძალიან მაღალი დონის აფრიკელი, ძალიან მაღალი გერა, მაღალი დონისაც არ ჩამოვა. ანუ რა ხდება, ხო შეიძლება დაბალი დონის ფიჯელები არიან და კიდე აფრიკელები, რომელიც ეს თქვა, ნუ ესეც პირდაპირ რაღაც შეიძლება ითქვას, რომ ხა ყველა მიცით, რომ განსაკუთრებით რასაც ქვია დიდგორი რაგბი, აგრესია და ისა, აფრიკაში ეს გამორჩევიან თეთრი მორაგბეები. ფერეთკანიანები ფრონიან ლაგისტის მიმდევრები და ხა თქო ეს ფერეთკანიანები არიან აფრიკის ნაკრების დონის მორაგბეები, ყარიან შეიძლება დაბალი ლიგებიდან. ამიტომ მიდის შესვამის თამაში. არანაირი დაცვა, არანაირი ბოჭო არ გავაკეთო, შეუტიე. ხო, და რა თქმა უნდა, ხა ჩვენი რაგბი, ხა რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა წუწუნებთ დიდი ზონაზე, მაგრამ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ საქართველოს სხვათაშორის რაღაც დონეზე ტაქტიკური თამაში ყველა გუნშია. აი მესამე ლიგის თამაში უნდა ხო ფოთი რაღაც წყალდუბური იყო ფინალი მასოს, ანუ რაღაც დონეზე კლასიკური რაგბის პრინციპები იციან. ანუ რა იგებს რაგში იციან, შეკინება რო იგებს, მოლი, პრინციპი იციან და ხა შენ რო ამ პრინციპიდან გადაუხედა მარტო ათამაშე
მუციქეთაკეთ ვერ მოუგებ რა. ხო, ეგრეა. საათაშორის მე11 ტური ჩამრჩა ძალიან მაგრად. იქ იმდენი ლამაზი ლელო დაიდო, თითქოს ეს იყო ტური, სადაც ყველა გუნდი შეხვდა ფორმის პიკში. ხო, ის რაღაც კოლაჟიც გაგიხარდა ხო რო აკეთებ? ხო, რა აი რომელი ამოვარჩიო მე თქვი ტოპ 5? ტოპ 5 არ გამოიყოს, ტოპ 11 თუ რაღაცა და მოდი نيكოს კი აქ ბევრი დრო მართალია, მაგრამ ამდენ დროც არა აქ რო ძალიან დიდი ხანი ჭრა ჩვენი პოდკასტი, ამიტომ შევაჯამოთ ეს დიდიათ თემა და გადავიდეთ ჩვენ კაცებს. დიდიათ აფრია შეძლებული ველოდებით პლეიოფებს რა. ერთადერთი ის რომ გუნდების უმეტესობა ფორმის პიკში სხვადასხვა დროს შევიდა და ბოლოს ხარისხი იმდენად გაფუჭდა, ვინც უყურა ბოლო 2-3 ტურს, ეს იყო საპლეიოფო ზონისთვის თამაში თუ ჩემპიონობისთვის უკვე აღარ ქონდა მნიშვნელობა. აი ძალიან დაბალი დონის რაგბი იყო რა. არ ვიცი ეს გადაღლის ბრალი იყო თუ უკვე ინტერესის დაკარგვის. ხო, ბერგუნს უკვე აი პლეიოფს ფიქრობენ ახ განსაკუთრების წამყვანი გუნდები და ნახოთ, ნახოთ ბოკეთ პლეიოფი მაინც ყოველთვის საინტერესოა რა თქმა უნდა. თან ჩვენი საინტერესო სისტემა ავსტრალიური სისტემა გვაქვს. იქ რაღაცა ერთ თქვა პირველ ადგილზე გასულ გუნდს ერთი წაგების უფლებაც აქვს. შევა მაინც მოიპოვონ ფინალის საგზური, მოკეთ ანონსოს ეს სისტემა და გადავიდეთ შემდეგ თემა არის. გვინდა აუცილებლად შევეხოთ შვიდ კაცსა იყოს ჩვენ ნაკრებმა ითამაშა ჩელენჯერის სერიის მეორე ეტაპი მონტევიდეოში, დავიკავეთ მე-9 ადგილი, მოვიგეთ სამი თამაში რაც სადაც უფრო დიდი იმედებით ჩავდიოდით როგორც ვიცოდით. ხო, მაგრამ ნუ ეხა ეს შევ თვითონ ჩადიოდი იმედებით, მაგრამ მე რაღაც დიდი იმედებით მე არ ვიყავ პირადად. მე ანუ აი ესე შევაფასე, არ მიყურებია შვიდკაცის სამწუხაროდ. მაშინ ასაფასებ. მხოლოდ მომენტები, არა, მხოლოდ მომენტები ნახე რა, მაგრამ რის თქმა მინდა რომ განწყობით და მიგგმოთ ზუსტად იგივე არის, როდესაც ეს წინაწელს პოდკასტი ჩავწერე შვიდკაცაზე. მაშინაც იქ ვიყავით და სადაც ეხლა ვარ, მაგის წინაწელსაც ეგ ვიყავით, სადაც ეხლა ვარ და აი არაფერი არ ეცვლება, აი ეგეთ შეგრძნება მაქვს რა, აი რაც მაშინ ვიყავით იგივე ვარ. მოკეთ მარტივია რა. ანუ ამ მიეხედება სერიოზულად გაიზრდებათ ბიუჯეტი და მიცემ ისეთ სახეს და მე შეიძლება მოთხოვო რომ აი მოდი რაღაც შედეგი დავდოთ 5 წელიწადში, თორე ხსა როგორც შენ თქვი, თუ ესი გაგძლდება ამ რეჟიმში, იქნებ ცულესე. ზოგადი ინტერესი შვიდკაცასი არა მარტო რაღაც მაყურებელს რა, ჩვენ ქართული შვიდკაცას ინტერესი გვაქვს მარტო ტურნირებზე. ხო, წელიწადში 3 ტურნირზე. წელიწადში 3 ტურნირზე გვახსენება შვიდკაცა და ეს ხო წარმოუდგენელია, რომ წელიწადში რაღაც 9 თამაშით შენ ახვიდე სერიებზე. ეგეც როგორ არის, როგორც მაყურებელი რო უყურებ, რომ ვიცი რომ მთელი წელია კი ესე და ბჭყალებს ვიძახი ამას, ოღონდ რომ კიდიათ, იმიტომ რომ არც საკმარისი ყურადღება ექცევა და ფინანსებაც, აი თითქოს როგორ არის, აი ხო ახალგაზრდული ნაკრები არ ყავს, ბავშვები შვიდკაც არ თამაშობენ, ტურნირები არ კეთდება თითქოს, ან რაღაც აი ცოტა როგორც გამოვა, გამოვა მიდგომა არის უпростоერეს მიხვდი და მეც ეგრე გულ შემატკივარი შესაბამისად უკვე ეგრე უყურებ რა, ნუ დადებენ კარგ შედეგს და უკრავ, არ დადებენ დიდად გული არც მეტკინება, იმიტომ რომ მიჩოული ვარ. უბრალოდ კიდე აი იმ დეტალამდე მივდივართ რომ მაშინ თუ ხარჯავთ საერთოდ რატო ხარჯავთ? მე მგონია რომ აუცილებელიც არის ჩვენთვის. მეც გეთახვე, მეც მაგისკენ ვარ რომ უნდა უკეთესად დავხარჯოთ და თუ საჭიროა მეტიც და უფრო კარგად გამოვიყენოთ ის რაც ხარჯება. ეხლა რა თაობაც მოდის ნაკრებში, პირველი ეტაპი მათი აღმოჩენის იყო, სადაც აღმოვაჩინეთ შვიდკაცა, ხო? 18 ლამდე შვიდკაცა, ის კარგი პროექტი იყო, როცა იწებოდა 2018 წელს ვითამაშეთ ევროპის მაშინ მოძრაობა იყო, მაშინ ტურნირებიც ჩატარდა 18 ლამდელთან. მაშინ ის წინა თაობაც და რამდენიმე წელი აფრიკაში ზდადიოდნენ 18 და შვიდკაცა ნაკრები. ლევანობულაძე იყო წვენელი. ის რაღაც იყო 3-4 წელი იყო და შედეგიც წამოვიდა ის. გადაიდგა ნაბიჯები ნაკრებშიც გამოვარდა. რა თქმა უნდა. 15 კაცა ნაკრებშიც უკვე ნინიაშვილი, შვანგერაძე მაგ თამაშობდნენ, ანუ სხვა უნარებს გივითარებს შვიდკაცა რაგბი. რაც ხაზისთვის მით უმეტეს როცა შენ ესეთი ცოტა შესაძლებლობა გაქვს განვითარების, არის აუცილებელი. ფაქტია, ნინ ცალკე ტალანტია და გასაგებია, მაგრამ გონია რომ ის დღეს აქვე იქნებოდა, ის ნაბიჯი რო არ გაეულო. კი, რაღაცას უეჭველი ისწავლე და მან რა თქმა უნდა, იქ ხო ყურადღებაც მიიქცია არა მარტო ნინიმ რა, რამდენიმე სახე იყო იქ, ვინც ის შედეგიც დადო მიუხედავად იქ შექმნილი პრობლემებისა უშუალო ტურნირზე, მაგრამ დაგროვდა ეს გამოცდილება რაღაც ეტაპამდე, თითქოს მივედით და უკვე წინ სადაც უნდა წავსულიყავით იქ გაწყდა ეს განვითარება. თუ მივდივართ იქამდე რომ გვინდა ჩვენ შვიდკაცა ნაკრები, ჩვენზე ბევრად პატარა სარაგბო ქვეყნებმა მოახერხეს ის რომ ჩილე, გერმანია, რა ვიცი, ურუგვაი გახდა ბოლო გამარჯვება. ურუგვაი კარგი გუნდი, ჩილეც ძალიან კარგი გუნდი. კარგი
გუნდია, მაგრამ ჩვენზე მეტი რესურსი თითქოს არ აქვს, ხო? მიხდი უბრალოდ შეშიათ გადავაცხდები ხოლმე ხანდახან ფორუმზე თქვა, Facebook-ზე კომენტარებში, რომ თუ შედეგი არ არის, რაღაც გავაუქმოთ. არა, ეს არის ჯერ ერთი დაიწყოთ ახ შედეგს, თუნდაც ავიღოთ ეს ნაკრები, რომელიც ამდენს ვაკრიტიკებთ, ხო? არის 12 გუნდი ძირითად მასე, სოფლიო სერიაზე, არის მეორე 12 გუნდი ჩელენჯერზე. ანუ ამ ჩელენჯერზე ევროპას აქვს 3 ადგილი. ამ 3 გუნდში ჩვენ შარშა მოვიპოვეთ ეს 3 უში ადგილი და შესაბამისად, ესე იგი ჩვენ ვართ სოფლიო 24 გუნდში. ეხა ამას დავამატოთ, ეხა ვართ მე 18 ადგილზე. ანუ ესე იგი მე 20-21 ვართ. ეხა მითხრათ, ზამთრის სპორტის სახეობაში ვართ, მე 20-21. დაიბახს რომ ამ ნაკრებს ძალიან ვაკრიტიკებთ, ხო? ანუ რას ნაკრებს ანუ ესე მე ერთი აზიაც მე მომდის არის ის რომ ესე იგი ასეთ გომარეობაში ნამდვილად 57 კაცს ძალიან ბევრი თამაშობს. ევროპის სერიის 12 გუნდი თამაშობს ალიგაში. რესურსი ბევრად ნაკლები უნდა. ეს უბრალოდ ის კითხვა იყო, მაინც რომ უნდა მეკითხა, შედარება რა თქმა უნდა ბევრად სხვა სპორტებთან შედარება. ბევრად მარტივია გერმანია ხო თამაშობს, გერმანიას ძალიან კაი გუნდი ყავს. გერმანიამ პროექტი დაიწყო. ყავს კარგი გუნდი. დაიწყო ეს 7 კაცს განვითარების პროექტი, იმიტომ რომ არის ოლიმპიური სახეობა, ბევრად მიმზიდველია და ამ ოლიმპიურ სახეობად ჩამოყალიბებამ ბოლო-ბოლო ის შედეგი მოგცა რომ დუპონი ირლანდიას სულ არ აინტერესებდა 7 კაცო ინგლისის ანუ აი და მაგრამ იმას ქნეს რა როგორც ოლიმპიური სახეობა გახდა ყველა ყურადღება მიაქცია არა ყველა თამაშობს კაცო რას მეუნე გერმანია ანუ ეს ჩილე ანუ მე ესპანეთი გავიდა ოლიმპია ესპანეთი მაგარი 7 კაცს აყავს ძალიან ესპანეთს ანუ უფრო მეტი თამაშობს ვიდრე 5 და რეალურად რო შევხედოთ ჩვენ შეგვილია ყავდეს ჩილეს და ურუგვაის და გერმანიას რო ყავთ ან ჩვენს პორტუგალიას შეგვილია რა შევხედოთ ნუ ხაზით დღეს დღეობით 15 კაცა ნაკრებიც რა მაგრად თამაშობს მე მგონია რომ რაღაც სარკისებურად ისახება მეორე უკვე 15 კაცაზე გარკვეულწილად მაინც იმიტომ რომ ის უნარები შეიძლება სულ 7 კაცაში არ დატოვო წაიყვანო 15 კაცაში როგორც ძირითადად ასეთი დონის გუნდებში ხდება ხო ცოტა გუნდს აქვს იმის ფუფუნება რომ ყავდეს მარტო 7 კაცა ნაკრები და მარტო 15 კაცა ნაკრები ანუ განცალკევებულად დაგეთანხმები თუნდაც აი კინანი 15 ნომერი ირლანდიის მო 7 კაცე იყო და რა მაგარ 15 კაცას თამაშობს ეხა რა და დუპონი არა მარტო ოლიმპიადის გამო წავიდა 7 კაცაში კიდე რაღაც სხვა მიზეზებიც ექნება და ანუ აუცილებელია 15 კაცას ალბათ პირადი გამოწევაც იქნებოდა რომ რამდენად შეძლებდა არა არა ელემენტოდ აი ამ ნაკრებმაც ხო სამი თამაში მოიგეს კენიას მოუგეს კენია რომელიც სოფლიოზე ნახევარფინალებს თამაშები ავით 15 წელი სოფლიო სერიებს თამაშობდა ეხლა ლიდერია იმას ჩავთვალე ხო ანუ ისე ხო იაპონიას მოუგეს იაპონიასაც სოფლიო და ოლიმპიადები ნათამაშები სოფლიო სერიები ისე არ მინდა გამოგვივიდეს და გამომივიდეს მე პირადად რომ რაღაცა რაც მოიგეს ისიც წყალში ჩავუყაროთ უბრალოდ აქ იმაზე გაკეთდა ყველაზე სწორი აქცენტი რომ თუ მიდის ამის განვითარებაზე საუბარი ეს მარტო ეროვნულ ნაკრებში არ ხდება რა ცოტა ქვევით და უფრო დაბალასაკში უნდა დაიწყოს ერთი ცოტა უტოპიური იდეა მაწუხებდა ეს დუპონის შემხედვარეს და თან გვიან რო იყო მაიამის სერიები გვიან ცოტა უცნაური აზრები მოგდის ადამიანს ნინის და რამდენიმე ისეთი ვარსკვლავის 7 კაცა ნაკრებში არ ჩამოვა გამოიცული ანუ იცი რა არის მანდაც მგონია რომ მოლაპარაკებადი არის ანუ რაც უნდა დაემთხვეს მაშინ რომ კლუბში არ ნერვალდებულები არ ქონდეს ნაკრებმაც უნდა გაუშვას ხო აი ცოტა მაგიტა ვთქვი რომ უტოპიური იდეაა თქო შენ ქართველს არ გაქვს იმის ფუფუნება ამაზე ბევრგან მოვისმინეთ ბევრი მოთამაშე ან ვიცით. ალბათ ფული ექნება გადახდილი ფედერაციას ტულზასთან. ხო, იქ თამაშობს კლუბშიც მერე როცა 7 კაცას ეს არის ის დუპონი შე რომ იქ რო დუპონი წავიდა იმ ნაკრებში ეხთქვი მე ის ლეგარე ყავს და ეხლა ვერ დააყენეს დელაპორტე და ბარე და ისინი ნაკლებიჭები კი არიან ჯერ 2 მეტრიანები ამ იმათ სხვა რესურსი აქვს საერთოდ ეხლა შე რომ მარტო ნინიაშვილი ყავს ის ნაკრებს ჭირდება იმას ვერ მოწყვიტავ თორე ეხლა რაღაც თამაშები ალბათ ნინიაშვილი რო წავიდეს და ბარემ ყავდეს კი ბატონო წავიდეს რაღაც თამაშები ალბათ იქნება რისი გაწირვა ზღირს და ცოტა სხვა კუთხით მინდა რომ ეს თქვა გააჩნია რა თუ იქნება სასწორზე დგას რეალურად აი რატო უნდა ათამაშონ ინიაშვილი აქ შედეგს არ ხედავ მე მთავარ გამოწვევას და მთავარ ჯილდოს პოპულარული რო გახდა ხო ბავშვებში ან ვინ ყავს დღეს ვარსკვლავი ისეთი რომელსაც ყველა ბავშვი აი 10-დან 8 და 7 გეტყვის როგორც გორგოძე იყო თავის დროზე დღეს გეტყვის პატარა მორაგბე რომ ინიაშვილი ვინ არის შენი საყვარელი მორაგბე ეგ ეფექტი აშკარად ექნება ეს ეფექტი იქნებ ყურებადობა გაუზარდოთ ერთი მეორე იქნებ იმ სასაც მოუნდეს თამაში, იმიტომ რომ მოეწონოს ეს უფრო მსუბუქი და ნაკლები ჯახი და ხო, მაგრამ ეხა იმდენ სიამოვნებას ვიღებ ნინიაშვილის 15 ნომრობით. ხო, აი, მე მგონია რომ 7 კაცაზეც ძალიან დიდ სიამოვნებას მოგანიჭებს. უბრალოდ აი მან მატკავაც კაი მოშვი კაცი. მატკავა, ან ბევრი ისე ტაბუცა სამხელა სიურცეში. ნინიანი კაია, ხო. კაი, მოდი გადავიდეთ ეხა ბოლოსკენ. ძალიან დიდი თამაში ალბათ ხომ მაგალი ნათქვამია, მაგრამ რაგბი ევროპაზე რაც კი შეიძლება გქონდეს დიდი თამაში, ეგ არის ფინალი. ფინალში
ყველაზე ინტრიგა. ხო, ფინალი არის თან პორტუგალიასთან არის. ეს ვთქვათ რევანში გვაქვს ასაღები. საფრანგეთში მივდივართ მე და სერგოც იქიდან უგულ შემატკივროს ნაკრებს და სხვა შორის ძალიან მიხარია რომ სექტორ 200-დან არ ვიცი ალბათ 1-20 კაცი მინიმუმ მოდის და თან ერთად ვიქნები თან. ეს ზოგადად გულ შემატკივრობის ტრადიციები ნელ-ნელა ყალიბდება რა. ბოლო პერიოდში რასაც მიხარია გამბავი, ძალიან სასიამოვნო. იმდენად კარგი სანახავი არის გინდა საკომენტატორო ჯიხურიდან, გინდა სტადიონიდან, აი თუნდაც ელემენტარული ის დერეფნის მოწოდებაზე. მაგრამ ეს ახალი წამოწება, ხო? აი ძალიან მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ აქამდე არ გქონია ეგეთი მარტო ლელოს ყვირილი, ან გინება ვიცოდით სტადიონიდან, ხო? ცოტას რომ დავლევ ხოლმე რაღაც ისენი მომდის ეგეთი. ხო და აი ეგეთი კარგი წამოწებები მისასალმებელია. იმიტომ რომ იყო ძალიან კარგი გულშემატკივრობა, აი ჩვენ მე და საბას უმიყავდა, აი გესმოდა, მე მგონი აუშეთ კიდევაც, ხო? აქტიური იყო ძალიან. ხო რა, ამოიწია ამ თემამ და კარგია, რომ ამის ფუნდამენტი მზადდება, იქ რაღაც ჩანთი შეიძლება გამზადდეს, იქ რაღაცა. მოკლედ ჩვენ მივდივართ ეს 1-20 კაცი მაინც ვიქნებით იმ სექტორში და მაქსიმალურად ვესტები აღნიშნავთ. ჩვენ აღნიშნავთ ვინც იქაც დაიწერება ჩანტები დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ უცხოეთში ხა მეც ვიგენა და ეს ხალხი რომ მივდივართ, იქ ცალკე გვეხსნება. სხვა ფანტაზია იხსნება და ლევან ბუკიაც მოდის, მაგის იმედის მაგ აიგეც კაი ჩანტებს ერთს და ნახოთ, მაგრამ თვითონ ნაკრებზე გადავიდეთ, რა მინდა ძალიან აღნიშნო შარიკაძემ ძალიან სწორი აქცენტი და სწორ ინტერვიუში, რომ კი არისო ეს ის თამაში, რომელიც უნდა მოვიგო და რევანში გვაქვს დასაღები, მაგრამ ზედმეტად არ უნდა უწიოთო დუღილის ტემპერატურაო და ასე შემდეგ, აი ძალიან ზედმეტად მოტივირებულები არ უნდა გავიგოთ. ანუ ზედმეტადაც არ ვითამაშები. ხო რა, იმიტომ რომ თან ანუ მე სუდად მოქმედებს შვიც შენზე მორაგბეზეო რა, ანუ რა ეგ არის რა სუიტ სპოტ, ანუ რაღაცა ტკბილი წერტილი თუ არის. ნიკო ამაზე ჩამწევს ფაში ალბათ. ოქროს შუალედი. მანამდე უნდა ახოთა ყოველ თამაში. ხან შეიძლება ცოტა მაღლა, ცოტა დაბლა, მაგრამ ორი უკიდურესობა გქონდა რა. მე მგონია რომ სოფლიოზე რაღაც მომენტში ზედმეტად თავდაჯერებულები გავედით და ნუ სხვა ფაქტორებიც იყო და მე როგორც მოგვიბრუნდა ვნახეთ და ეს იყო ზედმეტად თავდაჯერებულობა, რამაც ეგ გამოიწვია ერთ-ერთი ფაქტორი. მეორე უკვე აი ეს ზედმეტად საკუთარი თავის მოტივირება, რამაც ასევე ნეგატიური შედეგი შეიძლება მოგიტანოს. მაგრამ აი რამდენად იქნება იმისი დაბალანსებელი, რაც სოფლიოზე მოხდა და ჩვენთვის რა შედეგიც იყო ეს. არა, იმის რა თქმა უნდა ერთუშოთ სოფლიო არის, ბერად მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არის წასულია. მე მიყვარს შოთა როლდის იმის მოყვანა სპორტში, თავარი არის, შემდეგი თამაში. შენ ესო დამთავრდა. აზრი აღარ აქვს, ანუ ის მერ მომბრუნდება. ჩვენ მიზანია რომ აი აწკიდე გავაგზავნოთ ტიტულების აღება აქ. სადაც შეგვიძლია. კი, რა თქმა უნდა, უბრალოდ აი ეს ბევრჯერ გაიჟღერა რომ რევანში გამახსენდა ფეხბურთში მაკედონიასთან რომ წავაგეთ ევროპის ჩემპიონატზე გამსვლელი და მე არის რევანში არა. იქ არ არის რა ეგ რევანში, რასაც აქ მოიგებ რა. ხო რა არის ერთ-ერთი, წაი როგორც გულშემატკივრის ის მესროთ რევანში არ უყურებ. აი პატარა გულს მოიგო. აი რას როგორ უყურებ, იცი რომ პორტუგალიასთან თამაში ჩემთვის გახდა უფრო საინტერესო იმ თამაშის გამო. აი ეგ არის რომ აი მინდა რომ მაგრად ვაჯობო ეხა თორე იმ პრინციპულობა შეიქმნა. ცოტა პრინციპულია, როგორც რუმინეთს ველოდებოდი რაღაცა 10 წლის წინ, აი ეს ველოდება, რაც ჭირდებოდა რაგბი ევროპას. მოხდა ეგ რა, შეგექმნა ამის ფონი და ფუნდამენტი, რომ საბოლოოდ რაღაც პრინციპული მეტოქე ჩამოგიყალიბდა, იმიტომ რომ რუმინეთი მოინელე და რუმინეთი 5 წლის წინ ვაფშე არ თამაში არ მაინტერესებდა რა რაგბი ევროპაზე, ვიცოდი რომ მარტივად მოიგებს და ხეთ მაინტერესებს. და აღსანიშნავი ის არის, რომ ანუ ინტერესი არის არა მარტო თვითონ ევროპაში, საკმაო ინტერესია ჩვენი თამაშის მიმართ, რომ აინტერესებს რაღაც უკვე იქ იციან პორტუგალია უკეთ შედეგია ჩვენ სოფლიოზე და ამიტომ უკვე მიმატჩიდაც ინტერესი გაჩნდა. გაიგეთ, თუნდაც იმ რუმინელი გულშემატკივრებში ევროპელებში ფრანგებში უკვე იმატჩიდაც მეტი ინტერესი, იმიტომ იმათაც ისიან რა ჩახედა 20 წელი კი საქართველოს მოგებო, სრულ საქართველოს საქართველოს. და ეხა უფრო საინტერესოა ყველასთვის ეს თამაში. იქნე პორტუგალია მოიგოს და ნოვაჩვენოთ რომ არ არის ეგრე. ხო, არა, მეც მგონია რომ ბოლოსთან ისეთი პროგრესი მიდის პირველი თამაშიდან ბოლო თამაშამდე ეხა რაღაც. ჩვენი ნაკრები ის? ჩვენი ნაკრები რაღაც გასაოცარი არ მომხდარა, მაგრამ შედარებით მეტნაკლებად და სტაბილურდა. რუმინეთთან ძალიან დამაჯერებლები ვიყავით უკვე. ხო, იყო ეპიზოდები, სადაც იქ უაზრო მომენტში ბურთი დაიკარგა და მე და სერგო ვამბობდით, აი ზუსტად მოთმინება არ გქონდა იმ თამაშზე. ეს მოთმინება ჩვენ თუ პორტუგალიასთან გვექნება, რუმინეთზე კიდე უფრო დიდი სხვაობით დამთავრდება ჩემი აზრით. ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თუ ჩვენი აკონტროლებ და ჩვენი პლუსები გამოვიყენეთ და შეცდომები არ დაუშვით და ისე წავიყვანეთ თამაში როგორც ჩვენ გვინდა, წესით დამაჯერებელს უნდა მოვაგოთ პორტუგალიას. მაგრამ ხა პორტუგალიას აქვს თავისი პლუსები, გამოყენებასაც ყოველ თამაში
თამაში ცდილობს, მაგრამ ამის შანსი ჩვენ უნდა მივცეთ, ანუ მარტო თავისი თავიანთ თამაში ჩვენ ვერ მოგვახევენ ეგრევე ეგენი თავზე რა. ამიტომ ჩვენი პლუსები თუ გამოვიყენე ჩვენი თამაში თუ ვითამაშეთ, პორტუგალია ძალიან ძალიან მცირე შანსი ექნება მოგების და ხა თუ რაღაცები დავთმეთ შეცდომები დაუშვით. მეორე ტაიმი თუ გამნეულდა და გვეძინა. პორტუგალიასთან ჩვენ მოგვდის ხოლმე ხშირად და ამას პორტუგალია სუ იყენებს. ხო, პორტუგალია იყენებს იმერ შანსს რაც მიეცემა. ხო, ამიტომ პორტუგალია ჩვენ სახებათო გუნდია რა. ბოლო წლებში ფინალში მოუგე დამაჯერებლად, მაგრამ სოფლიოზე ფრე იყო, გასახურებელ ზაფხულში რაღაცა. ქუთაისში ნუ გადავრჩით ბოლოს. ხო, გადავრჩით. ბოლო პერიოდში გაწვალებს რა. ანუ არ გაძლევს ისე თამამად და ისე თავისუფლად თამაშ საშუალებას. შენთვისაც უკვე რაღაც მომენტში კომპლექსიც გიჩნდება მაგ დროს, რომ აი რაგბი ევროპა არის, მე აქ ხო იდეაში დიდი სხვაობები თუ ნავიგებდე და ეს ცოტა პრინციპული მეტოქეობა რომ ჩამოყალიბდა სხვა კუთხიდანაც საინტერესოა და ჩვენთვის ხო სასიამოვნოა. მაინც ეს დავამატებ რომ კი ბატონო რაღაცა ისა, მაგრამ მაინც ერთი რამე გავიხსენოთ რომ პორტუგალია ჩვენ ბოლოს მოგვიგო 2005 წელს. ხო. 19 წელია, ანუ კი ბატონო იყო ფრეები, რა თქმა უნდა სოფლიოს ფრე წაგებად მიგოშე, მაგრამ მაინც ეხა სტატისტიკა საკმაოდ მნიშვნელოვანია, 19 წელია პორტუგალია ჩვენს არ მოუგი. კაი, ეგ არის ალბათ რა. ნიკოს კი აქ მეორე დრო როგორც აღნიშნება რამდენიც არა. ერთიამდესაც დაჭრისია. საკმაოდ დიდი პოდკასტი იყო. დღეს ისევ სამი წამყვანი ვიყავით, ჯორა არ იყო, მაგრამ ყავდა ჟორჟიკა და მადლობა მას მოსვლისთვის. გამოიწერა ჩვენი გვერდი. ჟებისთვის მე ჩაგეჭერი. დაიხარე. ძალიან გაგვიხარდა, ძალიან საინტერესო იყო და კიდე დაგვაპატიჟებ, როცა მოგესწრება და შენც გესწრება და მოხვალ. მადლობა მსვენელებს, გამოიწერეთ გვერდი და subscribe-ით თუ როგორც არის და მოიწონეთ და კომენტარები დაწერეთ, იმიტომ ჩვენ ძალიან საინტერესოა და მადლობა პატრონებს და ნიკო იმედია ამჯერად არ დაგავიწყდება, რომ პატრონები ჩავწერო. იმიტომ რომ სამი ეს ეპიზოდია გავიწყდება. მადლობა კარგად და შეხვდებით საფრანგეთში და საფრანგეთში რო დავბრუნდებით, შეიძლება უდნა მოგვიანებით, მაგრამ ჩავწერთ ეპიზოდს და იმედია გამარჯვებულები დავბრუნდებით და კაი განწყობით იქნება შემდეგი ეპიზოდი. კარგად ზამთრით.